პროგრამის სპონსორია ომესამი დესამი, ომეგა 3-სა და ვიტამინ დესამის კომბინაცია. ომესამი დესამი, ძლიერი იმუნიტეტით გაციებისა და ვირუსების წინააღმდეგ. საათი და 25-ა საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენი ოჯახი. ეს ერთ-ერთი რთული დღეა ჩვენთვის სამუშაოდ. ალბათ არ არსებობს სიტყვები, რომელიც სწორად აღწერს იმ მასშტაბ, იმ ტრაგედიის მასშტაბს, რომელიც აი ახლა ჩვენს ქვეყანაში ხდება. მე მინდა მიუსამწიმრო გარდაცვლების ოჯახის წევრებს, მათ ახლობლებს და სრულიად საქართველოს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან ძიმე დღეები ახლა ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, უერთდები ნანიკო სამძიმარს, განძლეობას უსურებ ამ ადამიანებს. მგონია, რომ აქ ამ შემთხვევაში რთულია და არ არსებობს სიტყვა, რომელსაც ვიპოვებ და ამ ადამიანებს გავაძლებინებს და გადავატანებთ ამ ტკივილს. ძალიან მოკლედ რო გავიხსენოთ ხო რა მოხდა პარასკევს დღის 12 საათზე, როდესაც კორპუსის ერთი სადარბაზო მთლიანად ჩამოიშალა. ეს არის შვიცართულიანი კორპუსი. 30 საათიანი სამაშველო ოპერაციის შედეგად მაშველებმა სამწუხაროდ შეძლეს ორი ადამიანის გადარჩენა. აქედან ერთი ბავშვი არის. ეს იყო პირველი გადარჩენილი სიცოცხლე, რომელიც მაყურებელმა პირდაპირ ეთერში იხილა და ეს ყველაზე ემოციური კადრი იყო. ხო, მანქანაში ფოტო ძალიან ბევრ ადამიანს პროფილის ფოტოს აქვს დაყენებული. კი, და ეს იყო პირველი გადარჩენილი სიცოცხლე და პირველი იმედი, რომ ასე ბედნიერად გავიდოდით ფონს, ასე ვთქვათ, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. 9 გარდაცვლილი ყავს ამ უბედურების შემთხვევის შედეგად. ამ 9 ადამიანიდან სამწუხაროდ 3 არის ბავშვი და ერთი ადამიანი, რომელიც მინდა რომ რაღაცა იქნებ შევძლოთ და პოზიტივი შევიტანოთ, ახალგაზრდა ბიჭი, რომლის მდგომარეობაც საკმაოდ მძიმე იყო, თუმცა უკვე პოზიტიური მიმართულებით მიდის, სტაბილურად მძიმე არის, მაგრამ ხო, პოზიტიური ნიშნები შეიძლება. ეს კონტაქტური ადილიდან ის გამოვიდა კონტაქტზე, რაც გვაძლევს იმის იმედს, რომ შესაძლებელია ძალიან მალე დინამიკა იყოს დადებითისკენ. მეც ვისარგებლებ შემთხვევით მიუსამძიმრებ ოჯახის წევრებს, თელ საქართველოს, ხო, ეს გუშინდა დღეს ამძიმე დღეები ქონდა, ხვალაც მძიმე დღეა, გლობის დღეა. და დღეს ბუნებრივი არის ეს სიტუაცია, როდესაც გინდა რომ ვიფიქრო ამ თემაზე, გინდა რომ ჩაუფიქრდე და გაიაზრო და ამ დროს გიწევს ეთერში ყოფნა და მაყურებლის ინფორმირება და მაყურებლის მუშაობა. ჩვენთვის ეს ნელი ეთერი იქნება. ჩვენ შევეცადეთ რომ და შევეცდებით რომ გავიგოთ ამ ტრაგედიის და ამ პრობლემის შინაარსი. ოღონდ არა კონკრეტულად ბათუმის ტრაგედიის, არამედ ზოგადად ჩვენს ქვეყანას ბევრი ტრაგედია უნახავს. არიან ადამიანები, ვის თავზეც არაერთი ქარტეხილი ყოფილა, ზოგმა ოჯახის წევრები დაკარგა, ზოგი ფიზიკურად აზიანდა და დღეს ზოგადად ფენომენზე ვისაუბრებთ. კი ბატონო, დღეს ვისაუბრებთ ამ ფენომენზე, არსე ასევე ჩვენ შევეცადეთ რომ ვესაუბროთ იმ ადამიანებს, ვისაც უშუალოდ კონტაქტი აქვს ასეთ უბედურ შემთხვევაში, უბედურ დროს გაჭიროებაში მოყოლილ ადამიანებთან. კონტაქტი და ყველაზე მნიშვნელოვანი როლი ალბათ. როლი და გადარჩენა უწევს მათი და ჩვენ როგორც დამკვირვებლები ხშირად მათი მეძე ვართ, რომ აი მაგალითად მაშველები, ხო? არა მარტო ჩვენ, ბასა ის ადამიანები თავად, ვინც ამ ტრაგედიაში. ამაზეც ვისაუბრებ და კიდევ აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ხა მოდი ვთქვათ, რომ ეს მაშველები რო უყურებდით ამ ხალხს, ამ ადამიანებს, ამ გმირებს ამდენი დღე, ამ ბლოკში, ცემენტში, ამ ტვერში და ამ უბედურებაში და ეს ხმა რო გესმის და რო მუშაობ, მინდა მადლობა გადაუხადო ამ ადამიანებს და ამ გმირობისთვის. იმიტომ რომ ეს ხალხი რეალურად მაგალითია იმისი, როგორ შეიძლება შენ ადამიანს დაეხმარო და გაჭირებულ ადამიანს დაეხმარო. და არ დაგვაგვიწეს არავითარ შემთხვევაში ასე ფრონტის წინა ხაზზე მებრძოლი ექიმები. ეს თავრთავად. ეს არის გუნდი მაშველებისა და ექიმების, ერთმანეთის გარეშე ალბათ ვერაფერს შეძლებდნენ და ერთი არ ვიცი ალბათ მინდა აუცილებლად რომ თქვა, იმიტომ რომ ფრონტის ხაზზე ყოველთვის იმყოფებიან ჩვენი კოლეგები, ჟურნალისტები, ოპერატორები და მგონია რომ მათი მუშაობაც იმ ადგილას არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ რომ არა ისინი ჩვენ ვერაფერს ვერ გავიგებთ ზოგადად რა ხდება. ფაქტობრივად ამ თემასაც შევეხებით. ჩვენ ბოლო ბლოკში ხო, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს. ანუ მაშველებს მინდა დაუბრუნდებოდეს ძალიან შორს რომ აწახვიდეთ. გუშინ და გუშინ ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ასე ვისხედით და პირდაპირ ეთერში ვუყურებდით, როგორ სკრუპულოზურად მუშაობდნენ ჩვენი მაშველები, როგორ შლიდნენ ამხელა ბეტონის მასებს ნაწილებად, ფრთხილად, რომ მათი რაღაცა პატარა მოძრაობა არ გამხდარიყო საბაბი კიდევ უფრო დაზიანების იმ ადამიანების, რომლებიც მო
მოყოლილები იყვნენ ამ ბეტონში. ძალიან ბევრი ქილიკი წავიკითხე მათი მიმართულებით, რომ რა იყო, რით ვერ დაშალეს ამდენი ხანი ეს კონსტრუქცია. მათ თავი დასაცავი ნამდვილად ალაქს, უბრალოდ არ აქვთ, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ ეს სამუშაო არის ყველაზე მეტად საფრთხილო. მათ მოუწიათ დანგრეული აიამხელა კორპუსის თავიდან ბოლომდე მარტივ მამრავლებად დაშლა და ამ ტერიტორიის ისე გასუფთავება, რომ ზედმეტ ვიბრაციას ან ზედმეტ მოძრაობას კიდევ მეტად არ დაეზიანებინა ადამიანები. დიდი მადლობა თქვენ ამ დაუღალავი შრომისთვის და დიდი მადლობა ყველას, ვინც აი ესე ვიჯექიდან მშვიდად ვაკვირდებოდით აი ამ ძალიან ტრაგიკულ მოვლენას, რომელიც ჩვენ ქვეყანაში განვითარდა. რა შეეხება, არ შემიძლია როგორც ადამიანი არ გამოვეხმაურო ამ საკითხს. ზოგადად ცნობილია და ალბათ ყველა ქვეყანაში ასე ხდება, ხო, დიდი ტრაგედიები ადამიანებს აერთიანებს და რაღაცა ერთ ენაზე გვალაპარაკებს ხოლმე, მაგრამ რა გვჭირს ადამიანებო მართლა არ მესმის, იმიტომ რომ აი ამ ხელა ტრაგედიების დროსაც კი გამოჩნდებიან ხოლმე ადამიანები, ვინც ქილიკობენ მაშველებზე, ექიმებზე, ჟურნალისტებს აკრიტიკებენ. არ არის ამის დრო, ეს დღეები იყო ერთად გომის დრო და იმ ადამიანებისთვის რაღაცნაირად ნუგეშის გადაცემის დრო და მართლა გეუბნებით, რომ საერთოდ სოციალური ქსელი გუშინ დილის მერე საერთოდ დაუბლოკე და გამოვრთე, იმიტომ რომ გამიჭირდა ჩუმად ყოფილიყავ იმ ადამიანების მისამართით, ვისაც ჰქონდა დრო ეკრიტიკებინა სხვა ადამიანები, მაშველები, ჟურნალისტები და ექიმები. ეს იყო წარმოუდგენელი. არის სიტუაცია, როდესაც ადამიანი იწვევს აგრესიას ჩვენში, მისი კომენტარი თუ ქილიკი და შემდეგ, მაგრამ ყველა ძნელია იყო როგორც ობიექტური და არ შე ანუ უნდა გაუშვე ესეთი ადამიანი, უნდა მისცე როგორც ბჭყალებში ნიშნა გზაფართო და განებოთ, ამიტომ შეუძლებელია, არ შეიძლება ადამიანი რომელიც იღწვის სხვის გადასარჩენად, რომელსაც ვინც იბრძვის სიცოცხლის გადასარჩენად და ვინც თვითონ იბრძვის გადარჩენა არ იცის გადარჩება თუ რა, ამაზე რამე მოდი ამას მოგეშვა იცით წარმოუდგენელი იყო. ხო, აი კითხვა მაქვს. ანუ ეს იყო მათ არესმოდათ, რატო შეიძლება ასე ნელა მუშაობდნენ მაშველები, თუმცა დარწმუნებულია, როდესაც ტექნიკურ დეტალებში გაერკვა მაყურებელი, მათ დაივიწყეს ეს. მე სხვა რამე მინდა ახლა ვთქვა, არის პროფესიები, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ სიმშვიდე არის საჭირო იმისთვის, რომ შენ საქმე გააკეთო. არც ერთ შემთხვევაში არ უნდა წაგიღოს ემოციამ. მე მესმის, რომ თანაგრძნობა ყოველთვის უნდა კონდეს იმ ადამიანს მიერ, თვითაც ეხმარები, მაგრამ შესაძლებელია შენმა ემოციამ დაგუპოს. ასეთები არიან მაშველები, რომლებიც აბსოლუტურად ცივი გონები და რაციონალურად მუშაობენ აი ამ ყვირილში და ღრიალში და ამ ბეტონებში, იმიტომ რომ გადარჩენ ადამიანები არიან სასტრაფოს ექიმები, რომლებიც ასევე რაციონალურად და ძალიან მშვიდად პირდაპირ იწყებენ ავადმყოფთან მუშაობას, ისე რომ ის უფრო მეტად არ დააზიანონ. ოპერატორები და ჟურნალისტები, რომლებიც ასევე ცივი გონებით ამ ყველაფერს ასახავენ, რომ ჩვენამდე მოიტანონ ეს ამბავი. სწორედ აი ამაზე გვექნება დღეს გადაცემა. ჩვენ ვისაუბრებთ მედიის როლზე, ანუ როგორ უნდა გაშუქდეს ესა თუ ის ამბავი, რომ ჩვენ მაყურებლები კიდევ უფრო არ დავისტრესოთ, ან უფრო მეტად არ ვატკინოთ იმ ოჯახის წევრებს, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ტელევიზორიდან იგებენ ამბებს. მე მინდა ჩემი ავტო საგზაო შეხვედრა. მინდა შეიძლება რაღაც კითხო სანამ გააგრძელებ. სხვაში აი ამდენი წელია თქვენ ეთერში ხართ და სულ ახლა დავჯექი ეთერში, მაგრამ მანამდე ხო ახალ ბედა ხარ. პულტი ასე მაყურებელი იყავი ხო აქამდე. და სულ მაინტერესებდა, როგორი განცდა აქვს ადამიანს ჟურნალისტი, ჯერ ვინც მუშაობს ადგილზე, ვინც შეესწრება ტრაგედიას ან აგზავნიან გადასაღებად, როგორც ოპერატორს, როგორც ასე ვთქვა ჟურნალისტს, და მეორე არის, როდესაც ეთერში ზიხარ და მიყავს და უნდა გამოაცხადო, ან შენ თვითონ ეთერში იგებ ამას. რა ცოტას პირდაპირ ეთერში ხდება? რა ემოცია ეს და როგორ შეიძლება აკონტროლო შენ თავი ემოცია აკონტროლო, მაშინ როცა ძალიან ძიმე ამბავს აცხადებ. რა გამოცდილება გაქვს თქვენ საინტერესო? ნუ ჩემ გამოცდილებას როგორც წამყვანის არ ვიტყვი, მე უბრალოდ ჩემს ინციდენტს გავიხსენებ რამდენიმე წლის წინ. მე მოვყევი ავარიაში ჭავჭავაძის გამზირზე. ძალიან ისეთი მძიმე ავტოსაგზაო შემთხვევა იყო, მანქანის გაჭრა დაშლა გახდა საჭირო იმისათვის, რომ მე იქიდან ამოვიყვანო. მოკლედ სიკვდილს ვებრძოდი, ესე ვთქვა. ჩემი ოჯახის წევრებმა ცხადია ეს ყველაფერი არ იცოდნენ და აი დედა ჩემი ტელევიზორთან იჯდა, რაღაცას უყურებდა, არ ვიცი, პურტით რო თამაშობ ხშირად, ხო იცი, რო არის რას უყურო. და უცებ ტელევიზორიდან იგებს, რომ ამბავს, რომ ნანიკო ხაზარაძე მის მცირეწლოვან შვილთან ერთად მოყვა ავარიაში. მაშინ როდესაც ჩემი შვილი საერთოდ არიჯდა. ანუ აქ საუბარია რაზე, იცი? ხშირად შესაძლებელია ჩვენმა ერთმა სიტყვამ ისე დააზარალოს იმ ადამიანის ოჯახის წევრები მორალურად, რომ მას ძალიან დიდი დრო დაშლილეს და ენერგია, რომ დაძლიოს ეს სტრესი. მაშინ როდესაც მისი ენერგია მე მჭირდებოდა, რომ გვერდში დაბრუნდა. არა აქვს, ამიტომ ყოველთვის ჯობია გადავამოწმოთ, ვიყოთ დარწმუნებულები ჩვენ სიმართლეში და მერე მივაწოდოთ ეს მაყურებელს. არა? რა თქმა უნდა, თუმცა მგონია რომ აი შეხო მიმუშავია. ხო, მე მიმუშავია. რამდენი წელია თან? რამდენი ძალიან ბევრი წელს
განმავლობაში ვიჟყავი ახალი ამბების წამყვანი საბედნიერო თან საუბედროთ არ ვიცი როგორ ჟურნალის ადგილზე არაზოს მიმუშავე ასეთი ტრაგედიების დროს თუმცა ძალიან მადლობა იმათ ვინც მუშაობდნენ და მე მაწვდინენ სწორ ინფორმაციას რომ მიმეწოდებინა მაყურებლისთვის მაგრამ ერთი რა არის იცი აი ვიხსენებდი კიდევაც როდესაც საუბრობდით ამ თემაზე ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და ტრაგიკული მახსენდება როდესაც ქობულეთში დაიწვა სასტუმრო გემახსოვრება ბავშვებით და პირდაპირ ეთერში ნუ აი ეს არის რასაც გადის ადამიანობასა და პროფესიონალიზმს შორის გავიგე რომ ყველას გვაქვს ამბიცია და სურვილი რომ ვიყოთ პროფესიონალები თუმცა მე ალბათ ამ მომენტში რაღაცა პროფესიონალიზმი დაუკარგე იმიტომ რომ ამით პატირილი გამიჭირდა წინადადების გამართვა და დაუში უზუსტობა ზუსტად მართლა არ მახსოვს იმდენად იმ მომენტშიც უმნიშვნელო იყო ეს რაოდენობა შეგეშალა არა რაოდენობა ასეთი ის ნამდვილად არის ხო რაღაცა უმნიშვნელობა არა ხო და შემდეგ ოღონდ ეს მე თვითონ ვთქვი და გამოვასწორე მაგრამ იყო არა ერთი ქილიკი აი ამიტომ რაღაცნაირად განსაკუთრებით იმუშავები ხოლმე ანუ არ დაიზარეს ხო და პრო რაღაცა პრაშელება რომ პროფესიონალი დასვათ ეთერში თუ ვერ აბავს წინადადებას და ვტიროდი ეთერში და წინადადებას ვერ ვაბავდი კი არა ხო საერთოდ არ ვიცოდი რა ვსვლაპარაკო იმიტომ ბავშვებს ეხებოდა აქაც საქმე იყო ხანძარი და იყო გაუკვეველი სიტუაცია რა ხდებოდა და მაშინ მივხვდი რამდენად რთულია ჩვენი პროფესია თუმცა თუ კი მომიწევს გაკეთება არჩევანის როდესმე ადამიანობასა და პროფესიონალიზმს შორის ახლა ცხელებს ავწო და ვიტყვი რომ ალბათ ერთი მომენტია კიდევ ერთი მომენტია კიდევ აი პირველი კურსია ჟურნალისტიკის როგორც მე ვიცი მე არა ჟურნალისტი მაგრამ გამიგია რომ კითხვა არის ესეთი დილემა ამ პროფესიას ახლავს დილემა როდის ხარ მონაწილე ამბის მაგალითად ადამიანი აპირებს გადახდეს ხიდიდან ესეთი დავალება და შენ ხარ ხო შენ ხარ ჟურნალისტი ოპერატორი გახლავს ან ოპერატორი ხარ და ჟურნალისტი გახლავს და ესტრები და უნდა გადახდეს როდის ხარ შენ ჟურნალისტი და უყურებ და იღებ ამ ამბავს როგორ გადახდება ან რა სითხოს ამიტომ და როდის ან ხარ დამკვირვებელი და როდის ხარ მონაწილე რომ ხელი გაუწოდო და უთხრა რომ არ გადახდე მაშინ როდესაც შენ ხარ ჟურნალისტი აი ძალიან საინტერესო დილემაა ეს დილემა საინტერესო თუმცა ალბათ ამაზე პასუხს მე ვერ გაქცემ იმიტომ რომ არ ვიცი იმ კონკრეტულ შემთხვევაში ხო იცი სამუშაო რა არის და პროფესიონალიზმი შენ სამუშაო ადგილზე შესაძლებელია სულ სხვანაირად ფიქრობდე ვიდრე სამუშაოს მიღება თუმცა არსებობს პროფესიები აი თუნდაც ექიმი რომელიც ძალიან სერიოზულ ოპერაციას ატარებს დგება მომენტი როდესაც მან ერთ პიროვნულად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ძალიან სწრაფად იმიტომ რომ მის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული ამ ადამიანის სიცოცხლე. ასევე ვართ ჩვენ ჟურნალისტები, მე არა ვარ ჟურნალისტი, ალბათ მაშველები, სასტრაფოს ეკიმები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში თავის თავზე არიან დამოკიდებულები და თავის ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებაზე როგორ მიუდგებიან კონკრეტულ საქმეს თუ კონკრეტულ რაღაცა გასაჭირში მყოფ ადამიანს. მე მინდა ახლა სტუდიაში დავპატიჟო ორი ესეთი ადამიანი, რომელიც ცალსახად ეს ერთ პიროვნულად იღებენ გადაწყვეტილებას, მხოლოდ იმიტომ რომ გადაარჩინონ ჩვენი სიცოცხლე. ერთი მათგანი ღამის მეორე გეობიდან მოდის ჩვენთან. მოკლედ ისინი არიან საგანგებო სიტუაციის კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ექიმები. მარი მიქოიანი და თათია თათარაშვილი. მე მინდა ისინი სტუდიაში დავპატიჟო და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ თათია პირდაპირ 24 საათიანი მორიგეობის შედეგად მოდის. ხო გეტყვიან ალბათ რომ რატომ. მიესალმებით გოგონებს. ნახეთ მაინც როგორი გაღიმებული სახეები აქვთ ეს არის ნამდვილად პროფესიონალიზმი. გამარჯობა. გამარჯობა დიდი მადლობა რომ შეგახარდით. თათია. თათი აიქ დაბრუნდით. ხო, თქვენ ახლა ხართ უძინარი. თან თქვენ გქონდათ მორიგეობა. დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნებოდა ეს მორიგეობა ჩვეულებრივი და ზარმაცობის და წამოწოლის და ძილის. თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ისეთი პაციენტი დღეს გამოატარეთ თქვენს ხელში და დააკვალიერეთ. როგორი ღამე გქონდათ? პირველ რიგში მოგესალმებით. როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, დატვირთული. დელით ყავდა საკმაოდ ძიმე პაციენტი, ეს იყო COVID პაციენტი, სუნთქვის უკმარისობით. გაგუჭირდა ასე მის ჩამოყვანა. მეთხოვე სამშველო ბრიგადის დახმარება, რომლებიც მოვიდნენ, რა თქმა უნდა, ეკიპირებით და ყველამ ერთად ეს პაციენტი, ასე ვთქვათ, ჩამოვიყვანეთ, გადავიყვანეთ კლინიკაში. ეხა როგორ არის ხوارეცით? ამიტაბზე სტაბილურად. თუმცა მათი საქმე მაინც არის მედიატორის როლს ასრულებენ სახლიდან საავადმყოფონდე მიყავდა თქვენ ხელში ეს რაღაცა პერიოდი რომ მიიყვანოთ იქამდე. თათია თქვენს კითხავთ ახლა მოყვა რომ COVID პაციენტი რომ ბოდიში მარის სწორედ მოგმართეთ. სულ თქვა უჭირდა მე მესმის რომ თქვენი უშუალოდ თქვენი საქმეა რომ მას გავადვილოთ სულ თქვა მისცეთ მედიკამენტი რომელიც მას მოაბროს მაგრამ აქ არის ადამიანური მხარე. ანუ გეცოდებათ თქვენ თანაუგზნობთ იმ ადამიანს და რაღაცა შეიძლება აგი
გაიტანოთ ემოციებმა და ანტირილი მოგინდეთ, ან უბრალოდ საქმის მიტოვება და გაღრა. გქონიათ ასეთი მომენტი, როდესაც ადამიანობა ძლევს აი სენტიმენტები და საქმის გაკეთება გიჭირთ. რა თქმა უნდა, არ ყოფილა, მაგრამ მაინც ვარ ამ კითხვაზე. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. მე არ შემიძლია ჩემი აი ეს რაღაცა ისტორიები არ დავიწყო სამძიმრით. თავისთავად. დღეს აბსოლუტურად მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ჩვენთაგანი ვართ აი ამ უბედურების და აი ამ ტრაგედიის მონაწილეები და მინდა მიუსამძიმრო ყველა გარდაცვლილის ოჯახს და ზოგადად მთელ საქართველოს, იმიტომ რომ დღეს ყველანი ჭირის უფლები ვართ. რაც შეეხება ჩვენს პროფესიულ საქმიანობას, ჩვენი პროფესიული საქმიანობა არის ძალიან რთული. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი სამსახური, ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი, რომელსაც ჩვენ უკვე შევეჩვიეთ და ჩვენ ამ წესით ვცხოვრობთ. სახლებშიც კი ვაგრძელებთ სწორედ აი ამ წესით ცხოვრებას. ანუ თქვენ რომ გითხოთ, არაფერ განსაკუთრებულს არ აკეთებთ, ხო? თქვენ ესე თვლია? თქვენ ესე თვლით? იცით რა არის? არაფერ განსაკუთრებულს არ აკეთებთ. ჩვენ განსაკუთრებულს ვაკეთებთ, მაგრამ ეს არის ჩვენი ჩვეულებრივი სამუშაო პირობები და გარემო. ჩვენ ამისთვისა ვართ, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც დღეს ჩვენი დახმარება სჭირდება. ძალიან ხშირად რატომღაც ესეთი წარმოდგენა აქვთ, რომ ჩვენ არ ვნერვიულობთ, რომ ჩვენ რაღაცა ბლოკი გვაქვს შექმნილი და ეს თითოეული ტრაგედია თუნდაც რომელიც და ის ადამიანი თითოეული ის გარდაცვლილი ადამიანი რომელიც ჩვენს ხელში ხდება, ხო? არა, ესე ნამდვილად არ არის რა, ეს არის საშინელი განცდები, საშინელი ემოცია. ეს არის ტრაგედია თითოეული ჩვენთაგანისთვის და ნამდვილად დამერწმუნეთ, ჩვენ აი 16 წელიწადია სასწრაფო საქიმი ვარ, ვერ შევეჩვიე. არც ერთი ჩვენი კოლეგა, მე დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ ექიმს, ვისაც კითხეთ, გავკითხავთ, გამორიცხულია ამასთან შეგუება. არც ერთი წამის განმავლობაში, ძალიან ბევრი სირთულე ქონია, როდესაც გაჩვენებში გაწყვეტიანთ, როდესაც ხვდებით, რომ კარგავთ ადამიანს. ამ დროს არის უფრო მეტად მობილიზება, ამ დროს არის უფრო მეტი მობილიზება, ამ დროს არის უფრო მეტი მობილიზება. მაქსიმალურად ყველა რესურსი ხარჯება საიმისოთ, რომ რა შეიძლება ოპერატიულად და სწრაფად გადააუწიო გადაუდებელი სამედიცინო დახმარება. იმ დროს გავიწყდება ყველაფერი. დაკარგული ხარ სიურთეში, არ ფიქრობ, არც შედეგზე, ვთქვათ, რა შეიძლება მოყვეს შენთვის, ვთქვათ, თუნდაც აი ამ კოვიდის დროს, ხო, როდესაც აი ამ სასიკვდილო ვირუსთან მუშაობთ, კი, ამ დროს შენ თავი გადადებული გაქვს. ფიქრობ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ პაციენტზე მაქსიმალურად. არა, იცით რა მინდა გიტყვით. ერთია რომ ხო, იქ იმ მომენტში მობილიზებულები ხართ, მაგრამ მეორე არის ტრაგედიები და ისეთ უბედური შემთხვევები, რომელიც ზოგადად ადამიანის სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. ხო, აი თქვენ 13 ივნის მუშაობდით ადგილზე. ორი. კი, ორივე. თქვენი მიზანი იყო რომ გადაგერჩინათ ადამიანები, მაგრამ ამ დროს სად მიდის ადამიანური ფაქტორი, რომ თქვენ თვითონ გეშინიათ, იმიტომ რომ ეს არ არის გადამეტებული, ხო, წყალს მე აქ ადამიანები ხედავთ და რასაკეთე, როგორ გადაგავთ ეს სტრესი, ეს შიში, სად მიდის? ეს არის ამ დროს ეს შიში სადღაც მიდის. აბსოლუტურად არ ფიქრობ, რა შეიძლება, შეიძლება ფეხი გადაადგა, არა, არანაირ საფრთხეზე არ ფიქრობ. იმ დროს ფიქრობ მაქსიმალურად, აი მობილიზებული ხარ, რა შეიძლება მეტ ადამიანს გაუწიო სამედიცინო დახმარება და ძალიან ხშირ შემთხვევაში ყოფილა კიდევაც მე მქონდა ესეთი შემთხვევა, სწორედად აი ადამიანის გადარჩენას მოყვა ის, რომ ჩვენ თვითონ მოვყევით ავტოსაგზაო შემთხვევაში და დავზარალოთ ეგ. ხო, თავად მოყოლი ხარ? კი, კი, კი. პაციენტით მაგარი. ძალიან ცნობილი შემთხვევაა. ძალიან ცნობილი ისტორია არის, ჭავჭავაძის ავარია. შეიძლება რომ გავიხსენოთ ეს ავარია, შეიძლება რომ. კი, ეს იყო შობის მეორე დღე, 8 რიცხვი, გამთენია, სადღაც და ახლობი 7-8 საათი იყო, როდესაც ბაგებიდან პაციენტი გადაყავდა და სწორედ მაგდოს აი იმ წელსაც რაღაცა არანორმალურ რეჟიმში ვმუშაობდით და ნუ აი ეს მოხდა შეჯახება. და ნუ აი ამ ავარიაში მოვყევით მე და ჩემი კოლეგა, რომელიც ასევე დავზიანდით, ისევე იმ პაციენტებთან ერთად აღმოჩდით დილით იმის მაგივრად, რომ სახში მივსულიყავით, სამედიცინო დაწესებულებაში ამოვყავით. აცა ეხლა როგორ გაიხარო, როგორ არის? კარგად, კარგად. პაციენტის გადარჩა თქვენს და ჩვენს გადარჩა. იმუნ თათესულობ რაღაც რეაქციას, შე რო დასვიკითხო რაღაც უნდა და თქვა, იმიტომ საინტერესო აი დავკონკრეტები, მეც მინდა ეს კითხვა კარგი. რა დრამატურგიას გადის ადამიანი, როდესაც ერთის მხრივ შეიძლება იყოს მონაწილე და მეორეს შეიძლება დამკვირვებელი. როდესაც საშინელებას ხედავ, მაგალითად, თქვა, აქ საგზაო შემთხვევა იქნება ეს თუ ნანგრევებიდან ამოყვანა და ამ დროს გიწევს ემოციის დაადრგუნვა. ხო, ხელი არ უნდა განგადას, ზოგი შეიძლება გული წავიდეს, ხო? ეს რა. გულია ეს ყველაფერი, მაგრამ აი ეს შიში, ეს ემოციები ხრება და მხოლოდ მოტივირებული ხარ პაციენტზე, რომ რა შეიძლება დროულად გაუწიოს შესაბამისი დახმარება. რა თქმა უნდა, ეს ემოციები მოდის შემდგომ. არის ისეთი კადრები ვაბარო სიტუაციები შემდგომში, რომელიც მთელი ცხოვრება დარჩება ჩვენს მეხსიარებაში, მაგრამ მომენტში
გავიქცები ხო პირველი ამას ვიზამ, ანუ გაუცნობიერებლად, მაგრამ შევეცდები რომ გავექცე მოვლენას, გავერიდო რომ მე არ დამაზარალოს და თქვენ ამ მომენტში, ანუ ეს ალბათ არის სწავლება, ხო? არა, ეს არა, ვარჩიშები. მაგარი რაღაც კონსტიტუცია ამათი რომ მოწოდების სიმაღლეზე იყვნენ. თუმცა არის ვითარება იგივე 13 ივნისში. ეს დახმარება ადამიანებისა, როგორმე გადაარჩინო ეს სიცოცხლე, შეუნარჩუნო და გაუწიოთ შესაბამისი დახმარება. Მაგრამ აი ნახეთ მე ერთი დღე 12 საათი გავატარე თქვენს კოლეგებთან ერთად. რაღაცნაირად დავინტერესდი მართლა რა დღეს გადიხართ, რა არის თქვენი ერთი ჩვეულებრივი დღე. რამდენიმე სხვადასხვა პაციენტთან, სხვადასხვა სქესის ადამიანთან მომიწია შეხება და მივხვდი რომ ძალიან ჭრელია თქვენი პაციენტები. არიან შედარებით ჭარმაგი ადამიანები, რომელსაც ცოტა ცუდი ხასიათი აქვს, ან არ არის იმ წუთას იმ ხასიათზე რომ თქვენ კითხვებზე პასუხი გაგცეთ. არის ადამიანები, ვინც კარს აღარ გიღებს, იმიტომ რომ საერთოდ აღარ უნდა თქვენი დახმარება. ანუ არიან ადამიანები, ვინც გიძალიან ამ პირიქით. თქვენ გიწევთ პირველ რიგში იმ ადამიანის ენაზე საუბარი, ანუ მორგება პაციენტზე, შემდეგ აი ამ რთული გზით დახმარების გაცემა. ანუ პირველ რიგში თქვენ ხართ ფსიქოლოგები, რომელიც შვიდათ იგებთ იმ ადამიანს, ფსიქოტიპს სწავლობ და იწყებ დახმარებას. ეს ისწავლება თუ ესეც თქვენი რაღაც აი თანდაყოლილი ნიჭია, რომელიც ამის გარეშე თქვენ არ გამოგივეთ პაციენტს. იცით რა არის, დროთა განმავლობაში გამოცდილებასაც მოა ყველაფერი, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, თავიდან რო იწყებ მუშაობას, გაცილებით უფრო გიკვირს უფრო მეტად ის სტრესები და თანდათანობით დროსთან ერთად ჯერ ისედაც გიყვარს პროფესია, შენი პროფესია გიყვარს, ზოგადად ადამიანი თუ არ გიყვარს, არ არსებობს კარგი ექიმი თუ არ არის კარგი ადამიანი. ის უნდა იყოს კარგი ადამიანი პირველ რიგში. შენ უნდა გიყვარდეს ადამიანი, უნდა გიყვარდეს შენი პროფესია და შემდეგ უკვე აი აბსოლუტურად ყველანაირი დაბრკოლება და ძლევადი არის. არა, არა, ნამდვილად ვერ აირჩევ ამ პროფესიას იმ პირობებში და იმ სტრესულ გარემოში, რა გარემოშიც ჩვენ ვმუშაობთ და რა ვითარებაშიც ხშირ შემთხვევაში თუნდაც აი კატასტროფების, ავარიების, ელექტროტრავმების, სიმაღლიდან ვარდნების, ათასი უბედურების შემხედვარე, შენ თუ შენი სამსახური და ადამიანი არ გიყვარს, რომლის გამო შენ მზად ხარ, საკუთარი სიცოცხლე დათმო, რომ მას დაეხმარო გამორიცხული არა იმე გამოგივიდეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ოჯახი, რომელიც თქვენს უკან დგას, იმიტომ რომ იცი ამ შობლებმა, მეუღლეებმა, შვილებმა, რომ მიდიხართ აი ასეთ სტრესულ სამუშაოში, იქ მუშაობთ, სადაც უყურებენ ადამიანებს რა ემართებათ, თქვენ მათ გადასარჩენად ხართ, მაგრამ ისინი ალბათ ამაზე არ ფიქრობენ, რომ თქვენ ისინი უნდა გადაარჩეთ, მათ სურვილი აქვს, რომ თქვენ გადაარჩეთ, ხო? აი ეს არ უჭირთ, არა, ალბათ ძალიან უჭირთ, მაგრამ თქვენ როგორ არეგულირებთ, რომ იმათაც ნაკლები სანერვიულო შეუქმნათ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ნერვიულობენ და ძალიან რთულია. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს განცდები არ მივიტანოთ ოჯახში, რომ შემოყოფებით არ დავთრგუნოთ ამ ყველაფრით. ალბათ გარკვეულწილად ვახერხებთ, რაღაცას ვერ ვახერხებთ. ძალიან ძიმე იყო ამ პანდემიის პირობებში, როცა მოგვიწია ოჯახის წევრებთან, ესე ვთქვათ, ანუ კოვიდის საფრთხეობიდან გამომდინარე, ხო, თქვენი ყავით ძალიან რისკ ჯგუფში ვიყავით. რა ვიცი, დაიზოლაციაში ყოფნა, ვერ კონტაქტობდით. პატარა ძალიან ხშირად გვიწევდა ირბადით სახლში ყოფნა, ვერ უხსნედი 7-8 წლის ბავშვს, რატომ არ შეიძლებოდა ჩახტებოდი. მაგრები ხართ რა გოგოებო. არა, წარმოიდგინეთ, ბოდიში გაგაწყვეტეთ, მაშინ როდესაც ეხლა უკვე ვიცით ასე თუ ისე როგორ გადადის, ვიცით რა ზომები დავიცვა და მაშინ მახსოვს სასწრაფო სამედიცინო დახმარების მუშაკები დადიოდნენ სკაფანდრებში, კოსმოსური ხომალდების ეკიპაჟში. კოსმოსური ხომალდები დადიოდნენ. მე არ ვიცოდით, მაშინ მეღაც მიუხედავად მაგისა, რომ ზუსტად ვიცოდით ხო, რომ საკმაოდ ისეთი პოლიორგანული ვირუსი არის, რომელიც საკმაოდ ძიმე მიმდინარეობა ქონდა. მიუხედავად ამისა, მე არ შემიძლია, აი არ შემიძლია დღეს აქედან ჩვენ თანამშრომლებს, საგანგებოს თანამშრომლებს და ჩვენს ექიმებს მადლობა არ გადაუხადო აი იმ თავდადებისათვის, რომლებიც იმ მე არ მახსოვს რომ ვინმე ეს ვთქვათ, რაღაცა ხო შეიძლებოდა ან ვინმე შეშინებოდა, იმიტომ რომ ნუ ისეთი ვირუსია, პრაქტიკულად ყველამ გადავიტანა შიში, რომ პრაქტიკულად ყველამ გადავიტანეთ, ხო, და ეს ნამდვილად ზოგს პაციენტისგან გადაგვე
დო, იმიტომ რომ ნუ მუშაობდით აი ამ პირობებში. კი, როგორ შეიძლება დამოსაღა საშინელი გამოცდილება, მაგრამ კი მოვიხადე და მე აი არ შემიძლია ისე თქვა, არც ერთი წამით, თუნდაც იმ მანქანაში ეს კოვიდ პაციენტი ჩვენს ექიმებს მარტო არ დაუტოვებია. ეხა უკვე კი ვიცით, მართვაც ვიცით, ყველაფერი გაცილებით უფრო გამარტივდა, მაგრამ აი იმ პირველ დღეებში, როდესაც პაციენტებიც ძალიან შეშინებულები იყვნენ და შიშის თვალები რომლებიც გიყურებენ, არც ერთი წამით, არც ერთ ჩვენს კოლეგას, არც ერთი პაციენტი. ვიღაცამ თქვა, რომ ისეთი დრო არის, როდესაც ექიმაც და პაციენტმა ერთნაირად იცის დაავადების შესახებ. გახსოვთ? ეს გავიარეთ ჩვენ ყველამ ერთად და ყველანი ვიგებდით რა ხდება, რა უბედურება. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა უნდა. ორი წამით მე მინდა რაღაც უთხრა მათ, კიდევ ერთხელ მადლობა, მე რომ ავარიაში მოვყევი. ჩემთვის ხალათიანი ადამიანის გამოჩენა ტოლფასი იყო ღმერთის გამოჩენის, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ჩემი გადარჩენა თავიდან ბოლომდე იყო დამოკიდებული თქვენზე. თქვენ პირობითად მადლობა თქვენს პროფესიას, რომ პირადად მე გამომიყვანეთ იმ ძალიან ძიმე მდგომარეობიდან. მადლობა იმისთვის, რომ დღეს მე ვარ ცოცხალი. შეიძლება თქვენ ორი იქა, შეიძლება იყავით კიდეც, მე არაფერი მახსოვს. უბრალოდ მადლობა ყველა იმ ექიმს, რომელიც აი ამ სასწრაფოს მანქანაში ზის და არასდროს იციან სად და ვისი გადარჩენა. მადლობა იმ მეხანძრე მაშველებს, რომლებიც 24 საათის განმავლობაში აი ესე იდგნენ და შლიდნენ ამ ბეტონებს და ამოყავდათ ადამიანებს. თქვენო, მარა ჩვენი სიცოცხლე ალბათ ძალიან ძალიან ადრე დასრულდებოდა ბევრი სხვა სხვა მიზეზებით. ახლა როდესაც საუბრობ ნანიკო, იცი რა, რა გავაანალიზე კიდევ ერთხელ, რომ ეს ადამიანები, მაშველები, მეხანძრეები, ექიმები გარკვეულწილად არიან ძალიან ძლიერი ფსიქოლოგები, ხო? იმიტომ რომ აი იმის გარდა რომ თქვენ უნდა დაეხმაროთ ტექნიკურად და იცით თქვათ ქირურგიული ჩარევა, პირველადი დახმარება და ასე შემდეგ, თქვენ თავი უნდა აიყვანოთ ხელში, იმიტომ რომ იმედი ხართ, ხო? როდესაც ხედავ ექიმს, ხო? იმედია პირველი ჩა, თუ მას პანიკადე შეში შენიშნე, შეიძლება იქ დამთავრდეს ძალიან ცუდად პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ტკვილის სიტყვა იმედი რაღაც პოზიტიური განწყობა ადამიანის ჯანმრთელობას როგორ ეხმარება. თვალები მიღმის მიღმა თვალები როგორ ვიყურებს მნიშვნელოვანი. რომ ჯერ უნდა იყოს ადამიანი და მერე ჟურნალისტი, ექიმი, მაშველი, დაცვის თანამშრომელი თუ ჰიენაზე მომუშავე. მადლობა, კი. მადლობა და აი სანამ გადავალთ შემდეგ ბლოკი ქვია, ხო? კი. ნაწილი თუ. უნდა დავაკონკრეტოთ ერთი მნიშვნელოვანი რამე, რომ ძალიან ბევრი პროფესია არის დაკავშირებული რისკთან. რა თქმა უნდა. და მაგალითად პოლიციელი, სამართალდამცავი, რომელსაც წამიერი გადაწყვეტილებები უწევს ხშირად მიღება და სიცოცხლის ფასად მუშაობს, ხო, არის მეხანძრე, ხო? არის პროფესია, რომ ეს პროფესია ჩვენ იმიტომ საუბრობ დღეს, მე მითხავს ყველას გასაგონად, თქვა რომ ამ ადამიანებს როდესაც ექსტრემალური სიტუაცია ხდება, მაშინ უწევთ გადაწყვეტილებების მიღება, თორემ მე მანქანი მაგალითად ან ავტობუსის მძღოლი ყოველ დღე მას აბარია ათასობით ადამიანის სიცოცხლე და ნაკლებ რისკიანია. ნუ თქო მასე მატარებლის მე მანქანე შეროკითხო, რა სტრეს გადის ის თქვი ბათუმის გზაზე, იმიტომ რომ არ არსებობს თურმე გზა ბოდიში თემას გადაუხვეთ, რომ 8-9 ძროხა ან 7 ცხენი არ იყოს სამიზნე მატარებლის და მათაც მყისიერი გადაწყვეტილება აქვს. და მინდა დავაკონკრეტოთ, მათ ვისაც ყო მართლა ადამიანების ბედი აბარია, რომ ჩვენ უბრალოდ დღეს საუბრობთ აი ამ ტრაგედიდან გამომდინარე, ადამიანებს ვინც ტრაგედიის მომენტში ხდება და არა მათზე ვისაც უბრალოდ ბევრი სიცოცხლე რისკიანი პროფესია ზოგადად. ამ ხალხზე ვსაუბრობ და მგონი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა უბრალოდ. საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის წარმომადგენლები, ექიმები იყვნენ ჩვენთან სტუმრად, მარი მიქოიანი და თათია თათარაშვილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ყველა თქვენს კოლეგას და ყველა იმ ადამიანს, ვინც რადგან აქედან გამომდინარე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში, ყველა იმ ადამიანს, ვინც მუშაობდა ბათუმის ტრაგედიისას. მადლობა, რომ არჩენთ ადამიანების სიცოცხლეს. შემდეგ ბლოკში უკვე შემოგვიერთება ქირურგი ირაკლი ღლონტი, რომელიც ყოველ წამიერად იღებს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ყოველ დღე იბრძვის ადამიანების სიცოცხლისთვის და მაიკო ებრალიძე, რომელსაც ჩვენი მაყურებელი უკვე ძალიან კარგად იცნობს, რომელმაც ძალიან მძიმე ავარიის შედეგად მოიკრიბა ძალა, დაუბრუნდა ცხოვრების ჩვეულ რიტმს და ჩვენთან არის, იქნება სტუდიაში. რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ დროებით. ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ჩვენ შემოგვიერთდა ქირურგი ირაკლი ღლონტი, ის გახლავთ კლინიკა ჯერარსის ქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი ადამიანი და ანუ პროფესია მისი ხშირ შემთხვევაში მოითხოვს რას, რომ ზუსტად ერთ წუთში მან და მისმა გუნდმა მიიღონ წამში მიიღონ გადაწყვეტილება, რომ პაციენტი გადაარჩინონ. ანუ ზოგადად თქვენ ძალიან ხშირად და არა მარტო თქვენ,
თქვენს გუნდთან ერთად გიწევთ არარეალური საქმის შესრულება, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ პოტენციური თქვენი პაციენტები გადავრჩეთ. Თუ იხსენებთ რამე ისეც, როდესაც აი მართლა წამებზე იყო დამოკიდებული თქვენი პაციენტის სიცოცხლე და ეს გადარჩა. მოგესალმებით. Პირველ რიგში სამძიმარს გამოხატო ჩვენი დაღუპული ოჯახების მიმართ და სრულიად საქართველოს უზრუნველყოფა სიტუაციას. Რაც შეეხება ახლა ესეთ თემებს, ვისაც უმუშავია გადაუდებელ ქირურგიაში, ესე ვთქვა, უშუალოდ ქირურგია შევეხები ახლა მე. Კი, თქვენი უშუალო პროფესია არის და დიახ, ვისაც უმუშავია ძალიან მნიშვნელოვანი ამ მომენტში, რაც თქვენ ახსენეთ, დროსა გადაწყვეტი მნიშვნელობა. Ანუ რუსეთის საქმე კოორდინირებული მუშაობა ნიშნავს იმას, რომ იქ არ უნდა მოხდეს ზერმეტი დროის კარგვა, თუნდაც დიაგნოსტიკის მხრივ. Თუ უშუალოდ ჩვენ ვიცით მიზეზი, ანუ როგორ ხდება ტრავმის მოყვანა საერთოდ კლინიკაში, სასამართლოს ბრიგადა რეკავს, წელს ზოგადად უმეტეს შემთხვევაში შეტყობინება შემოდის, რომ მოყავს ესეთი შემთხვევაში მასიური ავარია ან რაღაც ავტოსაგზაო შემთხვევა. ან დაჭრა ან რაღაც რა ვიცი რომ შეიძლება აქვს შემოდის პაციენტი საცობო დახმარების უკვე ჩვენ როგორც ბრიგადა მზად ვართ იგივე საოპერაციო გამზადებულია ანესთეზიოლოგიური სამსახური მზად არის ამისთვის რომ იციან რომ ძიმე პაციენტი ავა საოპერაციოში მიმღებ განყოფილებაში ხდება პირველადი დიაგნოსტირება ტრავმის ხარისხის და სიმძიმის შეფასება და სასიცოცხლო ფუნქციების შეფასება პაციენტის რის შემდგომაც რა თქმა უნდა უმეტესად მალევე ხდება პაციენტის გადაყვანა საოპერაციო ბლოკში. ანუ რაღაც სტანდარტი არსებობს თქვენს პროფესიაში, რა თქმა უნდა, ყველა კლინიკას აქვს და უნდა კონდეს ტრავმის მართვის პროტოკოლი. აუცილებელია, იმიტომ რომ იქ უშუალოდ პიროვნულად ექიმი შეიძლება ექიმო ვერ მიიღოს რაღაც უშუალოდ ისეთ გადაწყვეტილ დაიბნეს მითუმეტეს დამწყები ექიმი, ამიტომაც ეს არის რომ იქ არის პროტოკოლი, რის საფუძველზე უნდა მოხდეს ნებისმიერი ქმედება. ანუ დროის ფაქტორი არის მნიშვნელოვანი. აქ მართლა წამებს და წუთებსა გადაწყვეტი მნიშვნელობა. ის რომ ჩვენ დამატებითი დიაგნოსტირებას დაუთმოთ რაღაცა დრო, რაც შეიძლება მისთვის პაციენტისთვის ანუ ფატალურად შეიძლება დასრულდეს, რა თქმა უნდა, ამის ფუფუნება არა, რა თქმა უნდა. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში აქტიურად საუბრობდით, სად გადის პროფესიონალიზმსა და ადამიანობას შორის ზღვარი. პირველ რიგში ყველანი ვართ ადამიანები, როდესაც რაღაცა რთულ манипуляციურ ჩარევას ასრულებთ, ხო? იქ რამდენად მარტივად შეგიძლიათ ემოციების მოთოკვა, რაზე ფიქრობთ, აი ემოციურ დონეზე რომ აგვიხსნათ, რა ხდება ამ დროს თქვენში? ფიქრობთ იმაზე, რომ სკალპელი, პინცეტი თუ ლანცეტი, თუ აი რა ხდება აი ამ დროს? ან როგორ ფიქრობთ ორივეზე? ამის აღწერა ცოტა რთულია, მერწმუნეთ, ეს უნდა განიცადო. ეს ანუ ექიმი ამ დროს როგორც ადამიანური ფაქტორით ვერ შეაფასებს სიტუაციას, ვერ შეხედა უბრალოდ ისეთ შეულებრივი ემოციით, როგორც არა ექიმი მაგალითად, იმიტომ რომ იქ თუ ემოციებით იგივე ემოციების ფონზე შეიძლება დრო დაიკარგოს, რომ სანამ ექიმი ხა ამ ემოციებიდან გამოვა ამასობაში იმ პაციენტისთვის ის დრო შეიძლება დაკარგული აღმოჩნდეს. 30 წამი შეიძლება აღმოჩნდეს. რა თქმა უნდა, ამიტომაც იქ ადამიანური ფაქტორი ირთვება საერთოდ, ითიშება ესე თქვა და ხდება იმ პასუხისგებლობის მომენტის შარტვა, რაც უკვე შენზეა დამოკიდებული. იქ ხარ შენ და პაციენტი. ამ შემთხვევაში ის ჩვენ ემოციებს რა თქმა უნდა ცოტა რთული ფაქტორია, რომ ემოციების გარეშე იმუშაო, მაგრამ ამას გამოსtildeება და დრო ყოველთვის თავისაშობებს. ხო, ბოდიშნა, იკო თუმცა არის მეორე, როდესაც უკვე სრულდება ქირურგიული ჩარევა, ნუ საბედნიეროდ ხშირ შემთხვევაში კარგად, მაგრამ აი თქვენ როგორც ქირურგს, ხო, აი თქვენ ალბათ ქირურგს ალბათ გქონიათ, ხო, ფატალური შემთხვევებიც ამის გარეშე სამეცნიერო ურგენტულ ქირურგიაში, ვინც მუშაობს, წარმოუდგენელია უბრალოდ, რომ მითუმეტეს სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ხშირია ესეთი გაუთვალისწინებელი, ესე ვთქვათ, დაუდევრობით ავარიები, ხო, ნუ ბევრია, სადაც სისხლის გადაჭარბებით ხშირი ასევე დაჭრები სამწუხაროდ. აი ამ ემოციას მე როგორ უკავდავით, ბატონ გიორგი ირაკლი, იმიტომ რომ იცით როგორ არის, ზოგადად ადამიანებსგან ხშირად ცვენია ხოლმე, რომ ექიმია და რამდენი ეყოლება ასეთი ნანახი სტატისტიკა, მისთვის რა ხდება მერე, როდესაც რაღაცა ტრაგიკულად სრულდება? ეს ძალიან ცუდი თემა არის, იმიტომ რომ ექიმი მერწმუნეთ რომ ძალიან ცუდ რამეს განიცდის, როცა პაციენტს კარგავს თუნდაც საოპერაციოში. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეს არის კატასტროფა.
Мама ჩემი არის ზოგადი ქირურგი, ახლა დემენცია აქვს მას და ძალიან ბევრი რამე მისი მეხსიერებიდან წაშლილია. მას ახსოვს მედიცინა და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მას ახსოვს პაციენტები, რომლებიც ვერ გადაარჩინა. ერთადერთი ძალიან დარდობს 6 წლის ბავშვზე, რომელიც ავტოსაგზაო შემთხვევის მერე შეიყვანეს და იმ ბავშვის გადარჩენა შეუძლებელი იყო და აი მის ბოლოს სიტყვებს ატრიალებს. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ექიმის გულშიც და თავშიც სულ არის ფიქრი იმ ადამიანზე, ვისი დახმარებაც უბრალოდ ვერ შეძლო, მაგრამ ეს არ არის თქვენი დანაშაულის. სახეც არ გავიწყდება. Сахет аргавит წდება, კი. აი მართლაც, კი. პაციენტის სახე რა. აი დემენცია აქვს, მართლა არაფერი არ ახსოვს და იმ ბავშვის და ძალიან ბევრი მომენტები ახსოვს. აი ეს ახსოვს, რომ მე კი ვიცოდი, რომ მას ვერ ვუშველიდი, მაგრამ ეს დარჩა მის დაღი დარჩა, მოკლედ ადამიანი რადიკალურად შეცვალა ყოველმა პაციენტმა, რომელიც მის ხელიდან სახლში არ წავიდა და მოკლედ ნიშნავს რთულია თქვენი პროფესია და მადლობა იმისთვის, რაც საკეთებთ. სიძულვილს შეუთავსებელი ტრამვით შემოდის პაციენტი. უბრალოდ უძრული ხარ. რა თქმა უნდა, რაც არის მაქსიმუმი უნდა გააკეთო. ბევრჯერ ძალიან მინიმალური წნევი შეგვიყვანია პაციენტის საოპერაციოში, აი ნული წნევით როგორც იძახიან ხოლმე. უმეტეს შემთხვევაში უფლის დახმარებით და ჩვენი რაღაც კოორდინირებული მუშაობით ეს გამარჯვებისკენ გასულა, მაგრამ ყოფილა სიტუაციები, სადაც მოკლედ მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ყისიერად იღებთ იმ გადაწყვეტილებებს, რომლებიც ჩვენი სიცოცხლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოდი დავპატიჟოთ ჩვენი კოლეგა. მადლობა, ბედნიერად სრულდება ხანახში შემთხვევაში თქვენი საქმე და ის ჩარევები, რომელსაც თქვენ ასრულებთ და ასეთი ბედნიერი დასასრულის ძალიან კარგი მაგალითი არის მაიკო ებრალიძე, ჩვენი კოლეგა, რომელსაც მაყურებელიც უკვე კარგად იცნობს, ის ძალიან ძიმე ავტოკატასტროფის შედეგად მაინც გაძლიერდა, იპოვა თავის თავში ძალა და მან ავარიის შედეგად დაკარგა ფეხი, თუმცა აგრძელებს ჩვეულ ცხოვრებას და თქვენი ექიმების ჩართულობაზე და ახლობლების დახმარებაზე გვიამბობს ახლა ის თავად. მაიკო, გამარჯობა და დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. აი მაიკო უკვე თავისი დადის ყოველგვარი ყავარჯენისა და დახმარების გარეშე და ალბათ ესეც ყველაზე რთული მომენტი იყო ამის გადალახვა. ეს არის ის მომენტი, ბოდიჩ გაგაცვეთეთ, როდესაც ექიმს უწევს სწრაფი გადაწყვეტილების მიღება და მწერალი პირიქით უნდა იფიქროს, უნდა გაანალიზოს რა მოხდა, როგორ მოხდა, შევიდეს ამის ბუნებაში, მოხაზოს და გაიაზროს კონტექსტი და აი მაიკოს სიტუაცია, როდესაც ჩვენ საუბრობდით, რა იყო. მაიკო უკვე დისტანცირებულად შეუძლია ამ ყველაფერს. ხო, ეხლა უკვე შეუძლია ანალიზ გაკეთება, მაგრამ მიყო წუთები, როდესაც სულიად მარტო ჯობია თქვენ თორ მოყვეთ რა მოხდა. და როგორ მოხდა მაიკო? კი, ნამდვილად გეთანხმებით ბასა, იყო წუთები, როცა მარტო ვიყავი და ამოყირებული. ამოყირებული ავტობუსი. ეს იყო თურქეთში, არა ჩვენი ქვეყანა. კი, ეს იყო თურქეთში. ანუ ეს იყო თურქეთში რამდენიმე წლის წინ, როდესაც მაიკო თავის შვილთან და მისი შვილის მეგობრებთან ერთად წავიდნენ გასტროლზე, ხომ? ესე ვთქვა და ერთ-ერთი გადაადგილებისას, მოდი შენ მოყევი. კი, ეს იყო თურქეთი, გირესუნი კონკრეტული ადგილი. ნუ ამოტრიალდა ავტობუსი. 38 მგზავრი ვიყავით ავტობუსში საბედნიეროდ. ბავშვები, ცოცხლები გადარჩნენ. ერთი ადამიანი დაიღუპა, ოპერატორი ჩვენი სამწუხაროდ და აი ვასას კითხვას დავუბრუნდები. ის 40 წუთი, რომელიც მე ვიყავი ავტობუსის ქვეშ და უბრალოდ ვერც ვიაზრებდი რა შეიძლება ავტობუსის ქვეშ იყავით, მაიკო? კი, მაგრამ გონზე იყავი. კი, გონზე ვიყავი. კი, ავტობუსის ქვეშ ვიყავი, უბრალოდ ვერ ვიაზრებდი რა შეიძლება მომხდარიყო. არ ვიცი, ეხლა დღევანდელი გადასახედიდან ვფიქრობ, რომ ეს იყო შოკი, თუმცა მაშინ არ მეკონა, რომ ვიყავი შოკში და ანუ არც ტკივილის შეგრძნება არ იყო იძულას, არც გაუსაძლისი შფოთი და რამეშველება. ერთადერთი სტიმული იყო ის, რომ მე აუცილებლად უნდა გავსულიყავი ავტობუსიდან, ის რომ მე ჩემი შვილი და ბავშვები. ანუ თქვენ ინფორმაცია არ ქონდათ არავის ბავშვების ჯანმრთელობის შესახებ? თუ იცოდი? კი, ყველაფერი ვიცოდი, რომ ყველა ბავშვი იყო ცოცხალი, იმიტომ რომ ქვევითა ნაწილიდან ხედავდი ბავშვები როგორ მოძრაობდნენ. ანუ არავინ არ ეგდო მიწაზე და აქედან გამომდინარე დავასკვნი, რომ ისეთი პანიკა არ იყო, ხედავდით აი დაჭყლეტილი ავტობუსთან, არ არის პანიკა და მივხვდით, რომ სიტუაცია უბრალოდ ძალიან იცით როგორ იყო, რომ ქვევით არ ხედავდი არავის დაგდებულს და შესაბამისად აქედან გამომდინარე დასკვნას ვაკეთებდი, რომ იქ არ იყო დაღუპული, თორე პანიკა იყო ძალიან დიდი, იყო აი წივილი, კივილი და ერთადერთი სიტყვა დედა, იმიტომ რომ უმეტესად ბავშვები ყიროდნენ და იძახდნენ დედას. რამდროს ავტობუსი გაწევს? ჩვენ აი ამ მომენტში ერთია, რომ ნუ შოკი იყო, ან არ იყო, არ ვიცი, ვერ გზნობდით ტკივილს, მაგრამ აი რაზე ფიქრობდით? რა გაანალიზეთ ის, რომ ბავშვები გადარჩნენ? ახლა რაც შეგეხებათ თქვენ,
რა განცდა ჰქონდათ, რა ფიქრი ჰქონდათ, მოლოდინი დახმარების სურვილი რა იყო? იმ წუთში ფიქრობდი, რომ შემერჩია დრო და ამერიკა ჩემი მეუღლესთვის. ტელეფონი ჰქონდათ თუ ესეც რაღაცა? ტელეფონი მოუძებნე, კი, ტელეფონი მოუძებნე, ჩემი ჩანთა მოუძებნე, ამავიღე ტელეფონი. როგორ აი ხოლმე ავტობუსი რომ გაწევს ზემოდა, როგორ შეიძლება თაფეხი გაჭკლეტილი, მოუძებნე ტელეფონი. ეს ეგ მახსენდება ჩემი ჩანთა საპირისპირო, ანუ პარალელური სკამის საკიძე იყო ჩამოკიდებული და ნუ ესე ჩამოხსენი ასე. ანუ დაეკიდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უგლესთან განხორციელებული ზარი. კი, ანუ ველოდი როდის გამიყვანდნენ ავტობუსიდან, რომ მე ზარი განმეხორციელებინა ჩემ მეუგლესთან. მანამდე არ დავრეკე, იმიტომ რომ არ ვიცოდი რა მეთქვა. იცოდით რომ ფეხი იყო ცუდ მდგომარეობაში, თუ უბრალოდ მოტეხილია გაჭრილია სისტემების, არ ვიცი. არა, ვიცოდი რომ აღარიყო კიდური, უბრალოდ აი ველოდი ზრო მეთქვა თენგოსთვის, რომ მარიამი კარგად არის და მე ფეხი აღარ მაქვს. არა, არ მithkvams მე ჩემი მეუღლის. რა უთხარეთ რა და მოდით ხო დამთავრდეთ. სასტრაფოდან გადავურეკე უკვე ემერჯენსმა რომ გადამიყვანა და უთხარი რომ მე ფეხი მოვიტეხე და მარიამი კარგად არის და მოძებნე მარიამი. და სახში თბილისში როგორ შეიტყვეს თქვენი ზარიდან თუ ტელევიზორიდან? მე როგორც ვიცი თენგოს რომ დავურეკე, თენგომ უკვე დაიწყო რეკვა და ჩემმა ოჯახმა შეიტყო, დეჩემს არ გაუგია მეორე დღემდე, ჩემმა ოჯახმა შეიტყო ტელევიზიიდან. ესე იგი, რო წარმოვიდგინოთ, თქვენი ოჯახი არის თბილისში, ჩართო ტელევიზორი და გაიგო ეს აზარელი ამბავი, რომ თურქეთში ამოტრიალა და ავტობუსში ბავშვები წავსა. იმიტომ რომ ჩემ მეუღლე წამოვიდა და მას არ ქონდა ეს ზარების განხორციელების თემარე, მისთვის თავარი იყო, რომ დროულად ჩამოსულიყო თურქეთში და შესაბამისად რეკვა არ დაუწყია და თვითონ ტელევიზიის მეშვეობით გაიგო ბევრმა. აი შემდეგ დაგაწუნეს ავადმყოფოში ხარ, უცხო გარემოში, არ გესმით მათი ენა, არ ყავთ დამლაპარაკებელი ახლობელი, თან აღარ არის ფეხი და ქმარი გზაშია. აი ეს რა განცდა მართლა, როდესაც ჩვენ ქვეყანაში ხარ, ექიმი შემოვა, ექთანი შემოვა, დაელაპარაკები, არავინ არ ყავთ. საათაშორის არ მახსოვს ერთ-ერთ ჟურნალს მივეცი ინტერვიუ და იქ თქვი, რომ ეს ადამიანი ღმერთად გამომეცხადა იქ თურქეთში მედგი. დერეფანში გავიგონე ქართული, ქართულად ლაპარაკობდა და ქართველია ესეთი და ნუ აღმოჩნდა რომ ეს იყო ჩვენი მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე, რომელსაც თავისი ახლობელი ეწვინა და გაიგო ეს ამბავი და შემოვიდა და ეს ადამიანი რომ დავინახე ერთი ქართულად მოსაუბრე, აი ჩავეჭიდე რასაც ქვია რომ არ წახვიდე მეთქე, არ დამტოვო, სანამ ჩემები არ ჩამოვლენ. ეს ადამიანი ბოლომდე ჩემთან იყო და არ ვიცი, დღეს ისევ ის იქ არის თურქეთშია და ჩვენ ხშირი მიმოწერა გვაქვს და მეგობრობთ. აი, ჩვენი გადამრჩენელი ფაქტიურად ხო? კი, ერთ-ერთი ტრაგიკული შემთხვევა, ამას როგორ გამომყავდით, ჩემთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელია, თუნდაც მეუღლეს როგორ მიაწოდეთ ასე მშვიდად ინფორმაცია, რომ ფეხი რომელიც აღარ არის, იმაზე უნებით რომ მოტეხილია. და არ ვიცი, ეს ჩემთვის გმირობის ტოფასია, თუმცა რადგან კიდევ ერთხელ უნდა ვახსენო ბათუმის ტრაგედია და აქედან გამომდინარე დღეს ამ თემაზე ვსაუბრობთ, ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ადამიანებისთვის, რომ რაღაცნაირად გავაძლიეროთ და მივცეთ ძალა, რომ გაუძლონ იმ დიდ უბედურებას, რომელიც გამოვიარეთ. რას ეტყოდით მათ, იმიტომ თქვენ რეალურად შეძელით და გააგრძელეთ ცხოვრება. არ ჩაჯექით სახლში. აქტიურად ხართ ჩვენი სტუმარი მუდმივად და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, რომ ყოველთვის გაგვთ ამის ძალა. რას ეტყოდით ამ ადამიანებს, რომლებმაც გამოიარეს უდიდესი ტრაგედია, არა მხოლოდ ბათუმის ტრაგედიას გულისხმობ? ბათუმის ტრაგედიაზე მინდოდა მე ჩემი სამძიმარი მეთქვა ყველა დაღუპულის ოჯახისთვის და ეს არ არის მხოლოდ მათი კონკრეტული ტრაგედია, მთელი საქართველოს ტრაგედია და უთანაგრძნო დაღუპულის ოჯახებს. რა შეეხება თქვენს კითხვას, პირველ რიგში ალბათ, როდესაც მსგავსი რამ შემთხვევა ადამიანს, ეს არის ყველაზე დიდი განსაცდელი, რომელიც უფლისგან მოგდის ჩვენ, არის იმისთვის, რომ უფრო მეტად გავძლიერდეთ. მე ეს თავშივე, ჩემს თავში, ასე ვთქვათ, რეაბილიტაცია გავაკეთე. ამის ძალიან ბევრი ვერტიკალი არის გარშე. კი, მე ზოგადად მიყვარს, არა, ჩემი ფსიქოლოგი იყო ჩემი მეუღლე. მე ხო გადავალთ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, მეუღლეზე და ოჯახის წევრებზე. კი, კი, ჩემი მეუღლე იყო ჩემი ფსიქოლოგი და ერთადერთი რაც მე ჩემი ეს ხასიათია, მიყვარს ძალიან ბევრი ფიქრი. პატარა წვლილმაზეც კი ძალიან ბევრს ფიქრობ. და რომ დავიწყე ფიქრი, რომ რა უნდა გავაკეთო, ის რომ მე უნდა გავაგრძელო ცხოვრება, იმიტომ რომ სხვანაირად რო ყოფილიყო, სხვანაირად დამთავრდებოდა. ხო, ესე იგი, რახან მე ხალბატონი
ქალები მეტად განიცდიან, თურმე როდესაც მათ ფიზიკურ სხეულზე რაღაცა ხდება. ქალბატონი, რომელსაც აღარ აქვს ფეხი, ეს არ არის მარტივი, რომ აი, ნუ რა მოხდა ახლა, აღარა მაქვს, მოდი ახლა მე უნდა გავაგრძელო ცხოვრება. ეს არის ძალიან რთული პროცესი, რომელსაც ჭირდება ალბათ გვერდზე დგომა და ძალა, ანუ ზურგი, რომ აი ამ ყველაფრით თამამად გა. ეს თენგო იყო მარტო, ეს ზურგი? ეს იყო თენგო და ეს ქალბატონის როლი ნანიკო ძალიან სწორად გვი, მე ადრეც მაქვს თქვენთან გადაცემაში თქომი ეს. ზოგადად იმედის გმირებიდან ჩვენ ამპუტირებული გმირები გვყავდა, ეს იყვნენ ძირითადად მამაკაცები და მათთან ჰქონდა მე კონსულტაციები და მამაკაცის შემთხვევაში სხვა თემაა და ქალის შემთხვევაში ძალიან ვფიქრობდი, რომ უბრალოდ ახარ მანდილოსანი და რაღაცას კარგავ ისეთ სტილს, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, ხო, რაღაც წვრილმანებისგან შედგება, ხო, ჩვენი ერთი მთლიანობა და ამიტომ ეს არ იყო მარტივი გადასახადი, მხოლოდ ის, რომ დავდივარ, თქვა, პროტეზის საშუალებით და არსებობს ეს საშუალება, რომ მე შემიძლია დამოკიდებულად ვერ, არის კიდე იქ რაღაცები, რომელსაც ალბათ ქალბატონები გამიგებენ მხოლოდ. იმედი მაქვს, რომ მამაკაცებიც შეძლებენ ამის გადასახადს. არა, თავისთავად, ამით არ კნინდება მამაკაცის არც უბრალოდ. ხო, უბრალოდ უფრო მეტად განიცდიან. კი, უფრო მეტად განიცდიან. აი, ეს სწორედ, რომ მე ვიყავი მანდილოსანი და ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა, ამაში მე ჩემი მეუღლე ისე დამიდგა გვერდში, რომ და სულ ვამბობ, რომ მე უღლე შვილების мама, მაგრამ თუ წყვილს შორის არ არსებობს მეგობრობა, გავიგეთ სიყვარული, გავიგეთ ოჯახი, მაგრამ როდესაც ცოლქმარი იმავდროულად არის მეგობარი, შენთვის ცოლქმრები, მეგობრები არიან ერთმანეთისთვის, ეს არის გადამწყვეტი, მე ვფიქრობ, სიყვარულზე უფრო მეტად რო შეგიძლია, რომ აი ამ საკითხში ეს შეგივსოს. კი, ნამდვილად. ამიტომ მე ეს კომფორტი მაქვს ცხოვრებაში და მადლობა ამისთვის. სწორედ ეს არის რაც მითხარი, ნუცა კითხვა რაც დამისვი, რომ როგორ შევწელი? პირველი რომ ვიფიქრე, როგორ გავაგრძელო და მეორე მithkams კიდეც რომ მე რაც შევწელი, იმაზე მეტი შეძლო თენგომ და ალბათ ამიტომ გამოვედი მე ამ მდგომარეობიდან და მეორე მომენტია, რა იცი, რომ მე ვფიქრობ, რომ სტრესი განსაცდელი არ ილახება არასდროს. უბრალოდ ჩემ პირად მაგალითზე ვიტყვი, რომ მე ვმართავ მას. ანუ ამასთან ერთად ცხოვრობ და ისწავლე ამის მართვა. ეს არის მართვა, თორე შეუძლებელია. მო ალბათ ტყუილი იქნება, რომ დამავიწყდა ტყუილი, ან დრო გავადა, არ არსებობს ნებისმიერი ტკივილი, თუ ვინმეს რამე ქონია ოჯახში და ნუ სამწუხაროდ არის, ხო, ასეთი შემთხვევები. უბრალოდ ვწავლობთ და ვმართავთ, რომ ეს უკან კი არ ქაჩავს სადღაც. არ დაგხიოს ამ. არ დაგხიოს უკან. პირიქით მივდივართ, უბრალოდ ეს არის. მე დარწმუნებულია, რომ შეუძლია, უბრალოდ მაიკო დარწმუნებულია, რომ ბევრი ადამიანისთვის სტიმული იქნება. მე არ შემიძლია თენგოს არ შევეხო, რომელიც არ მოვიდა აქ და ეს მის პირადი არჩევანია. მადლობა იმისთვის, რომ მაიკოს მეუღლე ხართ და ესე გვერდშიოდ გეხართ. ყველაფერი რომ დასრულდა, თქვენ რომ გამოხვედით ამ ძიმემ მდგომარეობიდან, თენგომაც თითქოს რომ ამოისუნთქა, რომ გადავლახეთ ყველაფერი. თენგოს ჰქონდა ინფარქტი. ანუ იმ წუთას, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ ყველაფერი და თენგოს დაარტყა. რა მოუვა თენგოს? ასე იყო ზუსტად ავარიდან პოსტტრავმული დაემართა თენგოს. 4 თვის მერე თენგომ მიიღო ინფარქტი და ექიმების თქმით, ნუ ბედზე გადარჩა. ძალიან მალე მივიყვანეთ საავადმყოფოში და ეს იყო მისი გადარჩენის, ასე ვთქვათ, გზა. თენგოს რა დაემართა? ის მიხვდა, რომ უკვე მე კარგად ვიყავი. ის მიხვდა, რომ მე უკვე გადავლახე ყველაფერი და ვაგრძელებ ჩვეულებრივად ცხოვრებას და ის მოეშვა. მოეშვა, მოეშვა. მანამდე ის არ იყო, დაისვენა და როგორც კი დაისვენა, რომ всё უკვე ყველაფერი არის ისე ისე როგორც მანამდე, ორგანიზმი უთხრა თავის სიტყვა შეახსენა. კი და ერთი პატივისცემა თემში ეს ოჯახი, ხო, ოჯახური თანადგომა, რა თქმა უნდა, ამას ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი ალბათ რა, ნუ მას შემდეგ რაც ექიმი ჩაერევა, მაგრამ მას შემდეგ რაც თვითონ ორგანიზმი აძლიერებს და ამ შემდეგ. თქვენ თამიდა კითხოთ, აი წინა ბლოკშიც ვისაუბრეთ და ვკითხეთ სასწრაფოს ექიმებს, როგორ უძლებს ამ სტრესს და თქვენს კითხეთ, როგორ უძლებ, როგორ ამხელა ის არის, ხო, გაჭირვებული ადამიანი და ავარიები იქნება. მე მაინც გონია კითხვა მაქვს, ეს არჩევანი, თქვენი პროფესია, თქვა ექიმობა, ეს მოწოდება თუ უბრალოდ პოპულარული პროფესია, რომელიც შეიძლება რაღაცა ოჯახმა გადაისწავლო? პოპულარული პროფესია და ექიმობა ცოტა შეუთავსებელია, მე ესე მგონია, იმიტომ რომ სანამ ესე ვთქვა ყალებში, რომ სანამ პოპულარული ექიმი თუ რასაც ეწოდებებ, რასაც თქვენ გულისხმობთ,
იქამდე ძალიან რთული გზა არის გასავლელი. ესე რომ თუ ამას შენ ამ პროფესიისთვის მზად არ ხარ, როგორც შინაგანად, ო ამ რა პოპულარიზაციაზე, იმარ პოპულარიზაციაზე საუბარი, ეს არის მოწოდება, რა თქმა უნდა. ხო, 7 რო არ გინდა ექიმობა, ისე ვერ გახდები ექიმი. მით უმეტეს ესეთი აქტიური ექიმი შეიძლება ნუ რაღაც. ხო. თუმცა მაინც გონია რომ ჰიპოკრატეს ფიცი, რომელიც ამით უნდა იყებოდეს, ამთავრდებოდეს ყველა ექიმის დილა და ღამე, ძალიან მნიშვნელოვანია ახლა 21 საუკუნეში და ხშირად გადავიკითხოთ ხოლმე ჩვენს პაციენტებმა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის. დიდი ავტორები გადავიკითხოთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის რომ ხართ, იმისთვის რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და იმ არც გისურვებთ პაციენტების შემთხვევას იმისთვის რომ ჩვენს მადლიერებას გისურვებთ ბევრს. დიდი მადლობა ყველაფერთვის, რასაც ყოველდღიურად აკეთებთ. მაიკო, რჩება ჩვენთან ერთად სტუდიაში, იმიტომ რომ ის არის ჩვენი კოლეგა, მას არაერთი წელი და მრავალი წელი. რაგველის შემდეგ ბლოკში? უმუშავია ტელევიზიაში. შემდეგ ბლოკში შემოგვიერთება კიდევ ერთი ჩვენი კოლეგა, ოპერატორი გიორგი ძოწენიძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ ვიქცევით ჩვენ ადამიანები, ჟურნალისტები და ოპერატორები და ასე შემდეგ ასეთი ტრაგედიების დროს და განათლების სახლის დამფუძნებელი ზაზა ცოტნიაშვილი იქნება კიდევ ერთხელ და ვისაუბრებთ გარკვეულწილად მედია სტანდარტებზე, იმიტომ რომ ჩვენ არა ყველა პროფესიაში აღნიშნე ის, რომ ჟურნალისტებიც ხშირ შემთხვევაში ფრონტის წინა ხაზზე იმყოფებიან. და გარდა ამისა ბრიუსელიდან ჩაგვა ხდება ჩვენი ქართველი კოლეგა, რომელიც ამჯერად იქ მუშაობს, ფაქტორი ვარ და გვეტყვის, როგორ განიხილავენ და როგორ შუქთება ევროპაში ამდაგვარი ვითარება, ტრაგედიები და ინციდენტები. ხო, ჩვენ ვისაუბრებთ არა მარტო პროფესიულ ნაწილზე, ესე გავიგე და სტანდარტებზე, როგორ უნდა გაშუქდეს რა გამოცდილება დაგროვდა 50 წლის განმავლობაში, არამედ იმაზე, როგორც მაყურებელი რა სითხოს ამ დროს და რა რისი უფლება აქვს ჟურნალისტს რომ მიაწოდოს. ხო, მოკლედ სტანდარტი არის ჩვენი გადაცემის შემდეგი თემა, ოპერატორმა როგორ უნდა იმუშაოს, მედიამ როგორ უნდა მოგვაწოდოს ინფორმაცია და მოკლედ გავიგებთ ეს როგორ ხდება ევროპაში. რეკლამის შემდეგ ჩვენ რამდენიმე წუთში დაგუბრუნდებით და არ გადართო დაგველოდით. ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ჩვენ უკვე სტუმრები ყავს სტუდიაში, ვიდრე თემაზე დავიწყებ საუბარს, მე მინდა წარვადგინო ისინი. ზაზა ცოტნიაშვილი, ის გახლავთ, პროფესორი, განათლების სახლის დამფუძნებელი, ასევე ჩვენი არაჩვეულებრივი კოლეგა, რომელიც 2019 წელს საერთაშორისო ფესტივალის გამარჯვებული გახდა, ის იმ წელს დასახელდა როგორც საუკეთესო ტელეოპერატორი. გიორგი, დიდი მადლობა მოგზანებისთვის და დიდი მადლობა ამ ძიმე დროს, რომ გაგვიზიარებ იმ გამოცდილებას, რომელიც შენ თავადგა გიორგი ძოწენიძე და მაიკო რჩება ჩვენთან. მოდი მე ზაზათი დავიწყებ. ბატონო ზაზა, ხშირ შემთხვევაში ჩვენ მაყურებელი რაღაცად მივეჩვიეთ და ჩვენ ეს დოზა უკვე გვჭირდება, რაღაცა დრამა გვჭირდება ტელევიზორში, იმიტომ რომ ეს ყოველდღიურობა გახდა ჩვენთვის ძალიან ნორმალური. არსებობს თუ არა რაიმე მედია სტანდარტი, რომელიც გვეუბნება, რომ მოდი ჩვენ არ უნდა ვაჩვენოთ სისხლი, ჩვენ არ უნდა ვაჩვენოთ რაღაც კონკრეტული ინციდენტი, არ არის აუცილებელი ჭირის უფლის ნახვა, ამ პირდაპირ არ არის აუცილებელი პირდაპირ ეთერში უყურებდეთ რაიმე კონკრეტულ მოვლენას, რომელიც პირდაპირ უქმნის საფრთხეს ადამიანებს. არსებობს თუ არა რაიმე სტანდარტი და რამდენად ვიცავთ ამას მსოფლიო? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ შესანიშნავ მაყურებელს. დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენი გამოცდილება გაგიზიაროთ გარკვეული თვალსაზრისით. რაც შეეხება აი ბოლო მოვლენებს, ბუნებრივია რომ სწორედ ამან წამოწია ეს თემა, რაც ჩვენ ვიხილეთ და მე მინდა მიუსამძიმრო კიდევ ერთხელ ეს დიდი ტრაგედია მთელ საქართველოს, იქ მხოლოდ ის ოჯახები არ არის, მე ვფიქრობ ყველას გვტკივა, მაგრამ მოდით აქ ასე ვთქვათ გავამახვილოთ აქცენტები, როგორ შეგდებოდა ეს ყველაფერი და რა მოსწონს ადამიანს. რეალურად ცნობილი გამონათქვამია მთელ მსოფლიოში, რომ ცუდი ადამიანი ცუდი ამბავი სწრაფად ვრცელდება. ანუ ვირუსულად ვრცელდება. კი, სამწუხაროდ დღეს ვართ ისეთ ეპოქაში, როდესაც მედიაც უკვე ადამიანებიც უკვე ჩვენი სოციალური პლატფორმების საშუალებით რატომღაც გვინდა რომ ვიყოთ უფრო პოპულარულები, უფრო გაზიარებადი, უფრო მეტი ლაიკების მქონენი და ასე შემდეგ. ნუ ეს ტენდენცია არის. და ძალიან შეუწყო ხელი როგორც ჩანს აი ამ მოვლენას, ამ ცუდი ამბების ტირაჟირებამ, განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებაში, მოდი ასე ვთქვათ. საზოგადოებაში, სადაც გეთანხმები აბსოლუტურად ჩვენ 90-იანებიდან მოყოლებული, პრაქტიკულად ვტრიალებთ ამ და ვიხარშებით ერთად აი ამ ტრაგიკულ ქვაბში, მოდი ასე ვთქვათ და უკვე მოგწონს რაღაცა თვალსაზრისით. ხო ეს ამბები, მოგწონს ეს ტრაგედია, მაგრამ გვავიწყდება ერთი რამე. ეს პირველ რიგში საზიანოა საზოგადოებისთვის, ფსიქოლოგიურად, ჯანმრთელობისთვის არის საზიანო, ხო? თუ ჩვენ გვინდა რომ ასე ვთქვათ კონდე ჯანსაღი საზოგადოება, სტანდარტები უნდა დავიცვათ აუცილებლად. ამიტომ ახო კანონმდებლობა, თორე მე ბევრი რამე მომწონს და ბევრი რამის ყურება მომწონს და საზოგადოებას შეიძლება სულ სხვა რამის ნახვა უნდა. ხო საჯმა ყველაფრის ჩართვა ხო არ შეიძლება ფართო ეკრანზე, ფართო მასებზე. სტანდარტებზე ვისაუბრეთ, ხო? ინფორმა რა დოზით უნდა მივაწოდოთ? ესე იგი, მაყურებელს ინფორმაცია. ესე იგი, ნახეთ
2009 წელს უკვე საქართველოს წარმოიდგინეთ ქონდა კანონი საზოგადოებრივი მაუწყებლობის შესახებ. სადაც ესე იგი ჩაიწერა 50-ე მუხლი არის, რომ უკვე ესე იგი გაშუქების სტანდარტები უბედურ შემთხვევებთან დაკავშირებით უნდა დაარეგულიროს კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ არ დააყოვნა შეიმუშავა შესანიშნავი სტანდარტები. აი რომ ნახოთ, დაახლოებით 65 გვერდია მოგეწონებათ, ესე იგი ქაღალდზე როგორც ესე იგი ქუჩვევია, გვიწერი აბსოლუტურად ყველაფერი გამართულა და ძალიან კარგი. მოკლედ აი მაგალითად რა გვიწერია, სადაც წერია რომ არ შეიძლება ტრაგიკულ და უბედურ შემთხვევაში ჩავარდნილი ადამიანი ეკრანზე გამოიყვანო. საერთოდ კატეგორიულად ნახეთ როგორი სიტუაცია. ესე იგი თუ თქვენ ნებართვას აიღებთ და რა თქმა უნდა მაყურებლის ესე იგი თხოვნაც არის. მე არ მინდა ხომ მეორე უკიდურესობაში გადავიდეთ. მაყურებლის ინტერესი როცა არის, უნდა გააშუქო. აბა ჟურნალისტი რო ხარ ხო და მედია საშუალება რო ხარ, მაგრამ რა ფორმით აშუქო? ანუ მორალური ჩარჩოები ხო არსებობს? რა თქმა უნდა არსებობს. შენ რომ მიდიხარ ეხლა არ მინდა დავასახელო, იმიტომ რომ გუშინ მომეწონა თქო, არ შეიძლება ამის თქვა, მაგრამ ბევრმა დააბულინგა, არ დავასახელებ ტელევიზიის ჟურნალისტ, რომელმა ძალიან ცუდად გამოიყვანა, ხო ის საცოდავი ადამიანი, რომელსაც თელი ოჯახი ამოუწყდა, ხო? თუმცა ეს არ არის ჩვენი თემა. ხო, ეს ჩვენი თემა. მაგრამ კარგია რომ სოციალურ ქსელში ადამიანები არიან როგორ გითხრათ განათლებული მედიის მიმართულებით. ანუ მედია წიგნიერებაა მთავარი. რას აკეთებს მედია? მედია აშუქებს იმას, რასაც დაკვეთა საზოგადოება და რაც მოწონს საზოგადოებას, რაც მაყურებელს მოწონს. მაგრამ აქ ხშირად აი ამ საზღურებს და ჩარჩოებს ცილდება, რაც ჩაწერილია კოდექსში. ქცევის კოდექსი მაუწყებლის, რომელიც შეიმუშავა კომისიამ, გარკვევით გვეუბნება, რომ არ უნდა გააშუქო მსხვილი აი პირდაპირ ეთერში, როდესაც შუქდება თუნდაც ნებისმიერი სახის ასე ვთქვათ რეპორტაჟი, ძალადობრივი იქნება ეს რაღაცა ადამიანი არის უმძიმეს, ხო, მნიშვნელობა არ აქვს თემას. ადამიანი არის უმძიმეს მდგომარეობაში. ლაივიც კი უნდა შეწყვიტო, კოდექსი გვეუბნება, თუ შენ ხედავ რომ იქ ძალადობის ძალიან ისეთი მძიმე სცენებია და ამით მოქმედებს საზოგადოებას. ისე ზაზა დღეს როგორ ცხოვრობთ, იცი ადამიანები, თუ დააკვირდები, რაღაც რო ხდება ავტომატურად ხელი და ტელეფონი გამოდის თავისით. მექანიკური მოძრაობა გახდა ყველა ვარ ტელევიზიები. აი მაიკოს შემთხვევა და ჩემი შემთხვევა, ორივე მოუყვებით ავარიაში და ჩვენ მოოჯახის წევრებმა ეს გაიგეს ტელევიზორიდან. აი ესეც დარღვევა ხომ? არ შეიძლება ესეც. ანუ აქაც სიფრთხილე გუმართებს როგორც. ანუ გარდასახელი არ შეიძლება თქვა ციფრი. ანუ აი არ შეიძლება ეს ხო რა ხო? არ მოიგინეთ, არ მოიგინეთ თუ არ თქვა ციფრი. ოჯახი ზის ტელევიზორთან და გასული ადამიანი ხო მანქანით. და ღმერთმა დაიფაროს ყველა და მოხდა უბედური შემთხვევა. ხო ტელევიზორიდან რო იგებს შენი ოჯახის ეს პირდაპირ წერია მაუწყებლის ქცევის კოდექსში რომ ეს არ შეიძლება. ვიდრე ოჯახს არ აქვს ინფორმაცია შენგან დამოუკიდებლად რომ შენ იდენტიფიცირება მოახდინა. ნუ მოხდა უბედური შემთხვევა, მაგრამ ასე მსხვილი პლანით იდენტიფიცირება არ შეიძლება არაფერს. აი ბოლო მოვლენები რო გავიხსენოთ, გუშინდელი დღე და პარასკევს გულისხმობ, ყველა არხს განურჩევლად ჰქონდა პირდაპირ ეთერი ბათუმში მიმდინარე სამაშველო ოპერაციით. ეს სწორია? ა კადრები, ნუ სადაც ვთქვათ მიმდინარეობს, მოდი ასე ვთქვათ, ეს უბედური შემთხვევის პროცესი ჩანს. ნუ ალბათ შეიძლება შორიდან მსხვილი პლანი არ უნდა იყოს ყველა შემთხვევაში და მითუმეტეს თუ იქ იდენტიფიცირება შესაძლებელია ამ ადამიანების, რომლებიც უბედურ მდგომარეობაში არიან და საერთოდ გარდაცვლილზე კიდეა, ეს მე მგონი ბოლო დროს კიდე გამოსწორდა, თორემ მსხვილი პლანით აჩვენებდნენ ხოლმე მიცვალებულს გახსოვთ თქვენ და ეს აღარ იყო. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია ჩემი აზრით. ანუ გავიზარდე. ჩემი აზრით არის პარალელური წინ გადადგმული ნაბიჯი. ნახეთ, მიცვალებულს აქვს ღირსება და ეს ხშირად გვავიწყდება ჩვენ და მიცვალებულის გაშუქების საკითხიც აუცილებლად უნდა იყოს ოჯახთან შეთანხმებული. ნახეთ, გუშინ მიდის ახლა მე რომ მოვდიოდი აქ, არ ვთავ ტელევიზორს, აი წრფელად გეუბნევით, იმიტომ რომ ეს არის საშინელება. საშინელება ხდება ჰედლაინებით ვიგებ. ანუ მე თვითონ დაუწესე ჩემ თავს ფილტრი და ანუ მე ვჯდები თვითონ მაუწყებლის ასე ვთქვათ კოდექსში. ასე მე თვითონ, იმიტომ რომ მედია ამას არ აკეთებს, ხო მედია არ ფილტრავს. მედია უნდა ფილტრავდეს თვითონ წესით ამას. და ესე იგი ვნახებ საცოდავი ქალბატონი არის უმძიმეს სიტუაციაში და ყველა დაეღუპა. ხო, და ტირის ასეთ მდგომარეობაში არ შეიძლება ადამიანის ჩვენება და ეს შეკითხვა არის ესეთი. ვისია თქვენი აზრით ახლა პასუხისგებლობა? შვილო, რა მნიშვნელობა აქვს ვისია პასუხისგებლობა? ქალბატონი პასუხობს. დავიღუპე მე. დავიღუპე. მეც მყდარი ვარ უკვე შვილო. ეუბნება და ის გარდაცვლილია პრაქტიკულად მორალურად და განადგურებული ადამიანი და ამან ადამიანს ეკითხები ახლა ვისია პასუხისგებლობა ეს რაც მოხდა. რატო? ახლა არ ვილაპარაკოთ იმაზე რატო ხდება ეს ყველაფერი, რა ყველაფერი მოტივირებულია მაინც, ხო? ესეც ჩვენი საზოგადოების უბედურებაა. ზაზა, შენ როგორ დაიწყე საუბარი, შენ თქვი რომ ჩვენ რაღაცნაირად უკვე ქვეცნობიერად გვამოძრავებს აი ეს სტრაფვის და პირველობის, იმიტომ რომ დღეს ყველა ტელევიზია ვარ, დღეს ყველა შეგვიძლია ცხელწერტილზე მოხდეს და დღეს ეს პაექრობა უკვე ჩვენ გვაქვს გამჯდარი ინდივიდუალურ დონეზე, ხო? მაგრამ ნახე ნანიკო აქ
ხდება Facebook-ი უკვე გჯობნის რაში, არეგულირებს თვითონ. გიკრძალავ შენ გარკვეული კადრების ჩვენებას. მით უმეტეს თუ დაგირეპორტა ვიღაცამ რომ აქ ცუდი კარდია, ხელოვნური ინტელექტი. ხო. იშვიათად ხდება, მაგრამ ბოლო დროს ძალიან ძალიან გააქტიურდა, კიდე გააქტიურდება ამ მიმართულებით, როდესაც Facebook-ი თავის კანონის ჩარჩოებში მოგაქცევს შე. მაგრამ არის ერთი მომენტი, მე ხა როდესაც გისმენთ, ვფიქრობდი ეგეთ რამეზე, რომ ჩვენ როგორც მაყურებლები შევეჩვიეთ, უკვე 30 წელია შევეჩვიეთ სისასტიკეს და იმის ნახვას და ხილვას, რაც მანამდე მიუწვდენელი იყო. მაგალითისთვის 90-იან წლების დასაწყისში ჩვენ თელმა მსოფლიომ ნახა პირდაპირ ეთერში საომარი მოქმედებები. ამერიკა როდესაც შევიდა და კოალიციური მთავრობა თუ მოგეთ 90-იან წლებში 90-იან წლები იყო კი პირველად როდესაც მომსწრე გავხდით ყველა ჩვენ უყურებდით ევროპის ქალაქების დაბომბვას ახლა როდესაც დაიშალა ერთ-ერთი ქვეყანა ჩვენ ნიუ-იორკში უყურებდით პირდაპირ ეთერში როგორ ჩამოიშალა ხო ნიუ-იორკში უყურებდით როგორ ჩამოიშალა როგორ ავარდება ადამიანი ნუ საშინელი კადრები გვაქვს ნანახი და ეს არ არის არც ლიტერატურა არც თეატრი არც კინო ეს არის რეალური ადამიანების ისტორია ახლა რაღაც გაგები ჩვენზე ამან იმოქმედა და ჩვენ როგორც სოციალური ცხოველი მეც ვთხოვს ადამიანს ხო? ამ დროს არსებობს სტანდარტი და შეგეუნება სტანდარტი, რომ იცი რა? ადამიანი რომელიც გამოყავთ ნანგრევებიდან და ის დასახეჭრებულია ან ძიმე მდგომარეობაშია, ინსტინქტი ირთვება რომ აინტერესებს და სტანდარტი გეუნება რომ ეს ამის ნახვა არ შეიძლება, ხო? ეხლა და ამ დროს არის სოციალური ქსელი რომელიც აკმაყოფილებს ამ ცხოველურ მოთხოვნილებას. ეს ის წამოწევა ერთმანეთთან რომ ერთი არ დაკნინდეს და ცხოველური მოთხოვნილება ადამიანის არის ხილვა, სისასტიკის და ცუდი ამბის გაგება და მედია სტანდარტი. სად არის აქ ზღვა? აი სწორედ ბალანსის დაცვა საჭირო. საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიცემა და საზოგადოებისთვის სასარგებლო სამსახურია ჟურნალისტის პირველი მოვალეობა. რა თქმა უნდა. ჩვენ ამას ვასწავლით უნივერსიტეტში. ანუ თუ არ ემსახურება ეს ჟურნალისტმა, ოპერატორმა, ყველა პროდიუსერმა უნდა იცოდეს, რომ თუ ეს ხმამაღლა ფიქრო, არ ემსახურება ადამიანის კეთილდღეობას, საჩვენებელი არ არის. ან მორალურ ჩარჩოები ყველგან უნდა არსებობდეს. რა თქმა უნდა. რაღაა იგი სინათლე, რასაც ახლავს ბნელი. ბატონო, ესე იგი თუ ადამიანი დავუთარებ რა ქვია, თუ ადამიანი სუიციდურ აფექტშია და აპირებს ამის გაკეთებას, უნდა ვიცოდეთ რომ ეს თუ იქნება სხვისთვის ცუდი მაგალითი, არ უნდა ვაჩვენოთ. მით უმეტეს სუიციდის გაშუქება არაფერი. მით უმეტეს. და მით უმეტეს მანდატ სტანდარტებია კოპიშეთის სინდრომი არის, რომელიც მოკლედ სხვა გადაცემის თემა გიორგი შენთან აუცილებლად გადმოვალთ. გიორგი არის ოპერატორი, რომელსაც არაერთი ამდაგვარი მოვლენა გაუშუქებია და ბოლო-ბოლო ყველაზე ამაზე მისი ქალიშვილი გაჩნდა მაშინ, როდესაც ყველაზე დიდი აგრძელობი და ყველაზე მძიმე პერიოდი ჰქონდა მთელ მსოფლიოს, ეს იყო COVID პანდემია. ახლა კი მინდა გადავიდე ჩვენ გველოდება გიორგი ფოფხაძე, ის გახლავთ საფრანგეთის ფრანს რადიო, საზოგადოებრივ რადიოს რედაქტორი. მოგესალმებით, შეიძლება რაღაც ავრი რეგალიაში მდგომ, რომ ცოტა ისეთი ეთერია. კიდე კაი ფრანს პრესია. ფრანს პრესს არ ვიტყოდი ნამდვილად. პირველ რიგში მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი ბრიუსელიდან და მეორე, ჩვენ საუბრობთ სტანდარტებზე. რას და როგორ ვიცავთ ხშირ შემთხვევაში ოპერატორები, ჟურნალისტები და არა მარტო სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, როდესაც ვაშუქებთ ისეთ მოვლენებს, რომელმაც შეიძლება მორალურად და ფიზიკურადაც კი დააზიანოს მაყურებელი. როგორ იცავთ ამათ ევროპაში, როგორ იცავენ ამას ევროპაში? ტელევიზიები და თუ სხვა პლატფორმები. ზაზა მისაუბრე ხა პირველ რიგში მეც უსამძიმრებ თელ საქართველოს და ყველას ფიქვა ეს რაც მოხდა. ბათუმში სამწუხაროდ ზაზამ თქვა რომ ჩვენ გვქონია ესეთი სტანდარტები, ჩვენ გვაქვს ეს სტანდარტები და არ ამგონია რომ ქართული საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ შემუშავებული სტანდარტები არ იყოს EBU-სთან არ ევროპის მაუწყებელთა კავშირთან შეთანხმებული და იმ სტანდარტებიდან ესე ვთქვა გადმოღებული და იმასთან გაფანაბრებული. ამიტომ ჩვენ გვაქვს ზუსტად იგივე სტანდარტები და ჩვენ ამას ვიცავთ, ხო? ჩვენ ყავს CSA ქვია ამას კომისია, რომელიც ამოწმებს ყოველდღიურად ყველა ეთერში. ანუ თქვენ გაქვთ კანონი და ხდება ამის აღსრულება, ანუ არსებობენ ადამიანები, ვინც ამას აკონტროლებენ. აი შარლი ემდო მაგალითად ყველაზე გახმაურებული ტერაქტი, რომელიც მოხდა, თქვენ იქ იყავით. როგორ გაშუქდა, რა კუთხემოძებნეს მაშინ სწორი, რომ ეს არ გამხდარიყო ვირუსული და რომანტიზება რო არ მომხდარიყო სწორედ იმ ადამიანების, ვინც ეს გააკეთა? იცი რა ბასას ემახსოვრება, მაშინ ერთ-ერთმა ქართულმა ტელევიზიამ გაუშვა ზუსტად ის ვიდეო, რომელიც Twitter-მა დაბლოკა, თუ გასულა. აი, ვიღაცამ გადაიყო ქუჩაში და ეს ტერორისტი როგორ ცხრილავს პოლიციელ ქალბატონ გოგონას, ხო? აი, ხო და Twitter-მა დაბლოკა. ჩვენმა ტელევიზიამ ეს გაუშვა სამწუხაროდ, თან ბლარის გარეშე გაუშვა. ეს იყო საშინელებ.
ჩვენ ამას არ უშვებთ. ჩარლი ებდოს რედაქციაშიც არავინ არ შესულა, ხო? ანუ აზრაკაც არ მოუვიდათ, ხო, შესულა? არა, ყველაზე საუკეთესო მაგალითს გეტყვი ნანკო იმას, რა ქვია, ნიცის ტერაქტი, ხო? კი. აი კადრი იყო, აი თელი კადრი, ყველა ფრანგული ტელევიზიის კადრი იყო აღებული ერთადერთი მიმართულები. სასტუმრო რიცის მხარეს. იქით რა ხდებოდა? არავინ არაფერი არ უწოდ. უბრალოდ ჟურნალისტი ხლებოდა ამბავს. სამწუხაროდ ქართულ ტელევიზიებში და ქართულ ჟურნალისტიკაში ჩვენ ერთი რამე დაგვავიწყდა. ჩვენ არ ყვებით ამბავს. ჩვენ ყვებით ემოციებს. ჩვენ საკუთარ ემოციებს ყვებით. ჩვენ საკუთარ ემოციებს ყვებით. აი ეს არის ძველი უბედურება. ჩვენ არ ყვებით ფაქ. ჟურნალისტიკა რა, სტატია რისგან შედგება? ხუთი კითხვისგან. დააკვირდი ქართულ ტელევიზიებში, ქართულ პრესაში. არც ერთი სტატია სტანდარტულ ხუთ კითხვას არ პასუხობს, რომელსაც მეორე კურსზე გვასწავლიან ჩვენ. ერთი კითხვა შეიძლება, აი როდესაც აი გაიხსენეთ ნიცის მაგალითი, ერთი სიტუაცია იყო, როდესაც იქ არის კორდონი, პოლიცია შემოღობილია და ჟურნალისტმა იცის, რომ არ უნდა გადაძვრეს და ვერტფრენით არ უნდა ჩავიდეს იმის იქით, მაგრამ წარმოვიდგინეთ, რომ კორდონი არ არის. ხობეს არ უნდა გადაძვრეს გვარსელ დავასახე. ბაზა მე ერთმეტი ომი მაქვს გადაღებული, ასო შეიძლება კროს კავკასიის ბიუროს ხელმძღვანელობდი და მე ისრაელის ასო შეიძლება პრესის თელ ავივის ბიუროს ხელმძღვანელობდი, ხო? 11 ომი გადავიღე. იქ არ არის არც პოლიციის კორდონი და არც არაფერი. შენ თვითონა გაქვს ეს ყველაფერი. ჩვენ ვიღებთ ყველაფერს. არქივისთვის მე შეიძლება ისეთი არქივი მაქვს 600 საათი ჩეჩნეთის ეს არ აქვს ომის, რომ თმები დაგიდგება ყალგზე, მაგრამ ჩვენ რას უშვებთ ეთერში? ეს არის მეორე მომენტი. ეს არის კარგი მაგალითი იმისი, რომ როდესაც არის ესეთ, მე ესე ვფიქრობ, როდესაც არის ესეთი მასალა, ეს არის უკვე დოკუმენტური ფილმი, ეს არის უკვე მხატვრული ფილმისთვის მასალა, ეს არის ლიტერატურა, ეს არის თეატრი და ასე შემდეგ. ანუ ტელევიზია, რომელიც არის ხელმისაწვდომი ყველა მოქალაქისთვის, იქ არ უნდა იყოს სისასტიკე და როგორც გავიგეს სწორედ, არ უნდა იყოს იმის ისეთი რამე არ უნდა გავიდეს, რომ ცუდი მაგალითი მისცეს ხვას. და ის აბაზიზო ხუთი კითხვა, რომელიც არ უნდა ვითამაშოთ ჩვენ. ჩვენ ვაშუქებთ მხოლოდ ფაქტებს. ზაზა ამბობდა, რომ მედია აშუქებს დაკვეთასო. არა, ჩვენ ვართ დამკვეთი. თქვენ წარმოგიდგენენ, ჟურნალისტი ყველაზე მაღალი ნდობის პიროვნებაა ევროპაში. ჟურნალისტმა თქვა, ესე იგი ამას წყალი არ გაუვლია. მორჩა, ჩვენ ვართ ყველა ამ სტანდარტს ვერ ჩამოვალ თქვენიდან. ეხლა მე ერთი კვირა ვმუშაობ, გადამიყვანეს ემაზე, რა ქვია, რაღაც შვებულებები COVID-ის გამო ვიღაც ნიუს ახალ ამბებს, ანუ დილის ახალ ამბებს, მაშინ სააგენტოებიდან მოდის დილით ამ ახალ ამბები და რედაქტირებას უკეთ. სურო ფრანს პრესი და რეიტერი იყოს. ჩვენ ამას ორი იმის გავრცელებული, მას რა ქვია, ნიუს, ჩვენ ამას მაინც ვამოწმებთ. და მხოლოდ შემდეგ უკვე, დიახ. შემდეგ გადის ეს ეთერში. დიდი მადლობა. შეუცდომელი არავინ არ ვართ ახლა, ნუ. რა თქმა უნდა. კატობრიობას ორი შეუცდომელი არსება, ადამიანები არსებობს, ახსოვს ერთი ნირვანაში გავიდა, მეორე ამაზე რა ქვია, ჯვარზე გააქვს, ხო? დანარჩენი ყველა ჩვენ შეცდომებს უშვებთ. თუმცა არსებობს რაღაცა მორალური სტანდარტები, რომლის იქითაც არ უნდა გადავაბიჯოთ უბრალოდ, რაღაცა დაუწერელი კანონი. დიდი მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, საფრანგეთის საზოგადოებრივი რადიოს რედაქტორი გიორგი ფოფხაძე საუბრობდა სტანდარტებზე და გიორგისთან გიორგი ძოწენდესთან მინდა რომ გადავიდეთ ჩვენ კოლეგასთან, ოპერატორთან. გიორგი, საუბრობთ ახლა სტანდარტებზე, საზოგადოებრივი დაკვეთაზე. პრინციპში ეს ხდება ხოლმე, საზოგადოება იშვერს მედიისკენ ხელს, მედია საზოგადოებისკენ დაკვეთაა და რა უქნა, ხო? რეალურად ახსენა გიორგი მათ ფოფხაძეს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ არა, ჩვენ ვქმნით ამ სტანდარტებს. შენ როგორც ოპერატორს გიმუშავია ბევრ ასეთ სიტუაციაში, ხო? სად გადის ზღვარი, რას იღებ და რას არ იღებ? ამ შემთხვევაში მითხარი შენი პოზიცია. ვითის დავიწყეთ, ხო? სად ხარ მონაწილე და სად ხარ დამკვირვებელი? ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე, ხშირად გვიწევს მსგავს სიტუაციებში მუშაობა და რთულია ამ დროს ემოციები მართო, მაგრამ ისიც სხვა თემაა, რომ მაყურებელი რას ხედავს, პირდაპირ ერთერში ხედავს თუ არ ხედავს და შენ უნდა გადაიყო აუცილებლად. მხოლოდ ეს გაკ იმ მომენტში შენ თავში, რომ უნდა ელოდო ყოველთვის, აი გუშინ მაგალითად ხდებოდა გუშინ, რასაც უყურებდით, რომ მაყურებელი ხედავდა და ელოდებოდა შენთან ერთად, როდესაც იღებ, შეიძლება მოიყვანონ მიცვალებული, შეიძლება შენცელოდები, რომ ცოცხალი მოიყვანონ, მაგრამ ამას ემოციურად განიცდი და როდესაც მიცვალებული ამოყავთ, შენ თავზე ცოტა სტრეს განიცდი ამ დროს. შენ თავზე აი ხარ. შენ თავზე გაბრაზებულ ხარ, აი ხარ, რა დროს კამერა? იმ დროს არა.
გადაღების დროს არა, იმიტომ რომ იმ დროს მხოლოდ იმას ფიქრობ, რომ შენ აუცილებლად კადრი უნდა კონდეს. ანუ როგორც ექიმი ფიქრობს, რომ უნდა გადაარჩენს პაციენტი, შენ აუცილებლად კადრი უნდა კონდეს. არ ვიცი, შეიძლება მე გადიოდეს ეს სიტუაცია ტელევიზორში და სულაც არ იყოს პირდაპირ ეთერში და იმას შეიძლება ბლარით დაედოს, მაგრამ ხო, შენ უნდა კონდეს აუცილებლად კადრი. ძალიან დიდი ბოდიში აქ ჩავერთვე, მოკლედ. აი აქ რას ამბობს მაუწყებლის ქცევის კოდექსი, იცით, როცა ესეთი კადრებია, ოპერატორი ბუნებრივია და მე მესმის აბსოლუტურად აიღებს ამ კადრს. იმიტომ რომ ეს მართლაც ესეთი ის არის პროფესიული ნადირობა, მოდის ვთქვა და ჟინი არსებობს. მაგრამ თავი არის რომ ეს არ უნდა გაუშვას პირდაპირ ეთერში, უნდა მოიტანოს და ამონტაჟოს, ჩაიხედოს კოდექსში და იმის მიხედვით გაუშვას მერე. ეს კოდექსიც გამჯდარი უნდა გქონდეს. მე ვფიქრობ რომ თვითცენზურა არის რაღაცა, რაც არც იწერება, არც ისწავლება. ეს ან გაქვს, ან არ გაქვს. ეს ჩემი შეხედულება შეიძლება მაგრამ თვითცენზურა კი არ ქვია, მაგას ქვია თვითკოდექსი. თვითკოდექსი, თვითცენზურა, კულტურა, ადამიანობა, მორალი, ბევრი რამე სინონიმი შეიძლება უამრავი, მაგრამ გიორგი, შენ ბევრი რამე გადაგიღია და გადაიღებ კიდე. მე მაინტერესებს გაგვიზია რომ შენი ევას დაბადება, მაშ როდესაც ტრანსპორტი გაჩერებული იყო, კოვიდი იყო, ყველაზე დიდი მტერი და მასთან თანაცხოვრება საერთოდ არ ვიცოდი და უცებ შენ მალ ამაზმა მეუღლემ გადაწყვიტა რომ აი ამ კომენდანტის საათის დროს უტრანსპორტობაში უსაშვობაში იმშობიაროს. აი ეს გაგვიზიარე თუ შეიძლება. კარგა დავასრულოთ ეს გადაწყვეტა. ეს რატო გადაწყვიტა ამ დროს? რატო გადაწყვიტა მაგრამ ეს კომენდანტი საათის დროს. ეს არ დაემორჩილა კანონებს. ხო. იმ მომენტში როცა წავედით შუაღამე იყო 3 საათი იყო და როდესაც გაგვეჩერა პატრულმა საპატრულო პოლიციამ და ჩვენ ამ დროს არ დავემორჩილეს მანამდე და დაჭკარა. ხო. ვიდიოდით თავდესაც როცა გადავწყვიტეს რომ კაი გავაჩეროს და დავალოდოთ რა მოხდება. სანამ პოლიციის სამშობელი მოვიდოდა მე გადავხდი მანქანიდან და უთხარი ესეთ სიტუაციაა თქო და როდესაც ნახეს რომ მართლა ჩემ მეუღლე ფეხბძიმეც იყო და უკვე სამშობელოში მივქროდით. გაგვიშვეს და ანუ პირველად მოხდა რომ დამკვირვებელი იყავი და არა ადამიანი ვინც ამას აშუქებდა, ხო? გაგვიშვეს და გითხეს რომ მიგაცილებთ რომ კიდევ სხვა არ გაგაჩეროთ და დრო არ დაგვეკარგა. ეს კადრები მახსოვს კონტექსტში რომ ვიდიოდით. როდესაც ჩაუჯექი მანქანაში და რომ დავიძარი, დავინახე სარკეში რომ ეს პატრულის სიმციმე შუქები, ფერადი შუქები რომ დავინახე, აი ეს უკვე კინო იყო. გაგაჩეროთ. უკვე კინო იყო ეს ყველაფერი და ეს როგორ არ გადავიღო მეთქი და დავიწყე ამ ყველაფრის გადახე. იქაც გადაღება. იქაც გადაღება. ხო ეს ამოწესია რა. ყველაფერს რო ვიღებთ უკვე. და ევა გაჩერო. ერთი რაღაც მინდა ვთქვა ბოდიში, ჩვენ თავიდან რაც გადაცემა დავიწყეთ, აი ამ წამამდე მადლობა უთხარით ექიმებს, სამშველო სამსახურს, სახანძრო მანქანეს პოლიციისთვის არ უგულ. პოლიცია ვახსენეთ ჩვენ განსაკუთრებულად ხიბადო. ო შეფხვაში მე გამომრჩა და ახლა რადგან გიორგის ისტორიასთან ისინი უშუალო კავშირში არიან და პირველი ყოველთვის თუ დაკვირვებ ხართ ნებისმიერ სიტუაციაში ადგილზე ჩდება ვინ? პატრული, ხო, საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და ბოდიში მათ იმისთვის რომ აქამდე არ ვახსენეთ და ძალიან დიდი მადლობა მათ გაწეული შრომისთვის. მე ვახსენე და რა გავაკეთე. ხო და მე ამიტომ თქვა შესაძლოა მე არ ვახსენე თქო და მე ვახსენე. ეს რაღაცა შეგან გაცნობიერებას რაც შეეხება. გაზაფხულზე ვიყავით იმედის პირიდან მე და თაკომერაბიშვილი ყარაბაღში და აი მიწასთან განადგურებულ სახლებს რომ ხედავთ რაღაც საშინო მდგომარეობას რომ უყურებდით და ვიღებდით ამ ყველაფერს თითქმის ყოველ 20 მეტრში იყო ნაღმი. თელს ამ ტერიტორიაზე. აი, როგორია მაგდროს მუშაობა? ადამიანი. ამ დროსაც ვერ ფიქრობ, არანაირი შიში არ მქონია არც მე და არც თაკოს იმ დროს, იმიტომ რომ ჩაოლებლოდ შევდიოდით. არ გუშვებდნენ, მაგრამ რამდენიმეჯერ შეგავეპარეთ, რომ რაღაცა კადრი ისეთი ქონოდა, რომ კადრი ისეთი ქონოდა, ეს არის. თან თავდადება და თან კოდექს არ ყვევა. ხო, რაღაცა ისეა. ბეჭვის ხიდი არის. დაახლოებით ჩვენი ჩამოსვლიდან 2 წუთად აფეთქნენ იმ ნაღმებზე, სადაც ჩვენ გადაჩენილი ჩვენ ჩიშის გარეშე. დავდიოდით და ვიღებდით. და აი მაგ დროს კიდე უფრო მაშინ დავფიქრდი, რომ ძალიან შეადგილოს ყოფილიყო თუნდაც. და ძალიან მაგარი პროფესია აქვს. რთულია რა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი სტომარი იყავი, გიორგი ძოწენიძე, ოპერატორი, ზაზა ცოტნიაშვილი, განათლების სახლის დამფუძნებელი და მაიკო ებრალიძე, ჩვენი კოლეგა, ადამიანი, ყველაზე ძლიერი ადამიანი, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და აქვე აუცილებლად უნდა ითქვას, რომ გიორგის მეგობრები და კოლეგები მუშაობდნენ ბათუმში ამ ტრაგედიის დროს 30 საათის განმავლობაში უწყვეტად და დღეს იმედის კვირის მაყურებელი ნახავს ამ რეპორტაჟს, რომელიც ჩვენმა კოლეგებმა მოამზადეს უშუალოდ უბედური შემთხვევის ადგილიდან.
ახლა კი ნოდარ სიმსივა დიმიტრი ობოლაძე არიან უკვე მზადი იმისთვის რომ გვითხრან რას ნახავთ მათ გადაცემაში ძალიან მალე. დილო მშვიდობისა კი არა და დღე მშვიდობისა. დღე მშვიდობისა მოგესალმებით. გამარჯობათ. Ну რთულია რა თქმა უნდა ყველასთვის ჩვენც ახლა ეთერში ყოფნა იმის ფონზე რაც მოხდა ეს ტრაგედია. ხო. ფეგურძე ლაპარაკი და ამ შემდეგ მაგრამ გუშინ ნაკრებმა ითამაშა და ჩვენ ამ თამაშს შევეხებით. შევეხებით წავაგეთ კიდევ ერთ თამაში ორი სანდრო იქნება ჩვენი სტუმარი სანდრო კობახიძე და სანდრო იაშვილი და მათთან ერთად გავივლით ნახოთ რა შთაბეჭდილებები აქვთ მათ. და ვიცი. ხო, ნოდარს მინდა ვკითხოთ ძიმაშენის ნებართვი. ის იყო ბათუმში და მინდა აი რაღაცას ვიდრე გადაცემა დაიწყება და უფლება აქვს და მას საშუალება რომ ემოციურად მოყვეს გუშინდელი დღე, გაგვიზიარე ნოდარ რა ხდებოდა გუშინ ბათუმში. კი, რამდენად ემოციურად გამომივა ამის მოყოლა და ცლად არ ვიცი, უბრალოდ ერთი სიტყვით ვიტყვი, ეს იყო ყველაზე ცუდი სიზმარი, მოკლედ ვიტყვი, რაც კი მე მინახავს პირადად და არ ვიცი, აი ფილმი მეგონა, იქ ვიყავი ახლოს, მივედი, ნახე სიტუაცია რაც ხდებოდა და ძალიან დავითრგუნე, ახალს არაფერს არ ვამბობ. აი დღემდე მომყვება და ძალიან დიდი ხანი გამყვება ამაში, ვარ დარწმუნებული, გამიჭirdება კიდევ მეორე ფაი ამ სიზმდა რომ გამოვიდე მე და დაუბრუნდე ჩვეულებრივ რეჟიმს. ძალიან ძიმე იყო, მოკლედ რო თქვა, ძალიან. დიდი მადლობა ნოდაი და დიმიტრი დაიკავდნენ უკვე ეთერს სპორტი იმედზე დაიწყება რამდენიმე წუთში ჩვენი ოჯახის დღევანდელი გადაცემა კი ამით დასრულდა მადლობა მაყურებელს მადლობა ჩვენ სტუმრებს შაბათს დაგიბრუნდებით უკვე პირდაპირ ეთერში და იმედს ვიტოვებ რომ შვიდობიანი კვირა გვექნება და აღარ მოგვიწევს მსგავს რთულ თემებზე ტრაგედიებზე საუბარი პირდაპირ ნახვამდის შვიდობას და ბედნიერებას გისურვებთ დიდი მადლობა გიყურებით